Ja? Wie zwei. Ich habe ja. Ich habe mir gedacht, dass ich die Psychologie arbeite, damit ich mich nicht mehr so gut fühle, wie ich mich nicht mehr so gut fühle. Ich habe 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 mich nicht mehr so gut fühle. Am Training, Ideo Programming, Ideo Mjuchtiro, Ideo Bolo Summit List, Mogzauro Bar, Ideo Champions League, Mogzauro Bar, Ideo Snaide Cheikra. Quella Selite, Ideo Situ, Ideo Metwit, Ideo Gatesikne Bar, Rame, konkret Uli, Emozis, Ankar Gans, Ideo Chenchel Bakondes, Ideo Professor, Ideo Praktikul, Magal Hexat, Ideo Mohal Sedam Jedabada. Ich habe eine Frage, die ich nicht mehr habe. Ich habe eine Frage. Ich habe einen Prozess, den ich habe. Magram Schinagan Benier, aber mehr Mekneba. Ich mit Obro Ksnobrom, Aquar Dardop Schwarameze, Sachiwar Dardop Samsakurso, Ksnobro, Chemi Schinagan Gantar Bachteba, Ksnobro, Ola Zemet Adme, Mind Recepts, Schemetzneba, da Schemetzneba, Praktikula Dardteba. Magram Meorem Haresgas, Abiluroba, Meorem Haresgas, Adusi, Meorem Haresgas, Dalian, Seti. Ich habe mich nicht mehr so gut gemacht. Ich habe mich so viel gesehen, dass ich mich იმას რასაც ჩვენ gesehen habe. Ich habe არის so ეს არის აქტივი, სადაც ჩვეულებრივ ადამიანის მიმართ დადგენილ მოლოდინებს სწავლის, შემდეგ სამსახურის, გათხოვების თუ დაქორწინების, ოჯახის შემდეგ გამრავლების თუ ich რაღაცა დისერტაციის დაცვის, ოქროს საათის ყიდვის თუ რაღაცა ლამაზი კაბების ჩაცმის, ყველა მოლოდინს ესე ვთქვათ მიუყვებით ისე როგორც ჩვენ ან როგორც ამას მოგვაწევს ხოლმეო. Მაგრამ ეს გაღიზიანება არ აქვს სინამდვილეში, იმიტომ რომ რა ვიცი, ესე არის უფრო კომფორტული, ესე არის უფრო სტაბილური, ესე არის უფრო რეალურად ნაკლები რესურსით ხერხდება ესა და არც არავის გავაღიზიანებთ და სინამდვილეში ჩვენ თავსაც დიდად არ შევეწინააღმდეგებით, თუმცა ის ხმა რაღაცა არის, რომელიც გვეუბნება რომ მომისმინე, რაღაცა თუ გინდა შენ, მომისმინე რომ მოიგო, თუ
თუ ანუ შენში რაღაცა არის, რომელიც რეალურად უფრო მეტი არის, იმიტომ რომ ჩვენი შესაძლებლობები და ამას უკვე ჩემი განსითაცვა მოხდა, თქვა სხვაებიც თქვა თეორიულადაც ადასტურებენ, რა თქმა უნდა, რომ გაცილებით მეტია და რა თქმა უნდა ეს უფრო მეტია, ვიდრე ჩვენი ყოველდღიური მარტივი ცხოვრება. ეხა თუ ვიმე გადაწყვეტს, რომ არ უნდა ეს ცხოვრება, აქვს ორი არჩევანი. ერთი არჩევანი არის, რომ წავიდეს და ასევე ასე ვთქვათ, ესეც აი ამ სქემაში ჩდება. ერთი არჩევანი არის, რომ წავიდეს განკვეთილთა სამყაროში, ანუ ეგრეთ წოდებულ wasteland-ში, სადაც პროტესტია. აი ამ ადგილას არის ასე ვთქვათ, ნარკოტიკი შეიძლება იყოს, ამ ადგილას არის ყოველგვარი სხვანაირობა, რომელიც აქ არ შეესაბამება. აქ ცხოვრება არ არის ადვილისი, ნამდვილად თუ ჩვენ ოდესმე შევწინააღმდეგები ვართ საზოგადოებას, აი ხვდებით, რომ აი იქ შენი აზრი რო გაქვს და ეს აზრი რომ მთლიანად ეწინააღმდეგება რაღაცას, არ არის ეს ადვილი და აქ თუ ჩარჩი პრაქტიკულად პროტესტანტად რჩები და სულ ეწინააღმდეგები. მაგრამ ამბობენ, რომ არის კიდე ერთი გზა, რომელიც ყველა ჩვენგანს რამე დროს ცხოვრებაში გაგვივლია და შეიძლება ამ წუთასაც ვართ ამ ტრანსფორმაციის პროცესში. და ამას ქვია გმირის მოგზაურობა. გმირი არა როგორც ვიღაც ვინც ხვას ამარცხებს, არამედ რომელიც რომელსაც აქვს ძალა შინაგანი იმისა, რომ შენივე სურვილს, შენივე ასე ვთქვათ, მოწოდებას, ძახილს მოусმინო და ამისთვის რაღაცა ქმედებები განახორციელო. და დღეს მინდა რომ ვილაპარაკოთ აი ამაზე, რა არის გმირის მოგზაურობა. პირველ რიგში კითხავთ, ეხა ტრანსფორმაციის პრინციპში ყოველას მეტნაკლები ცხოვრება რაღაცნაირად ვიცი, მაგრამ ეხა ამ წუთას ტრანსფორმაციის ეტაპზე ვინმე თუ ხართ? ყველა. არა, მაშინ ყველა ხერტი ხელიდა და მე რაღაცნაირად ხელი თქვენ თავს ყველა ხერტი. ხო, ხო, ანუ შენ ხო კიდე სხვა ტრანსფორმაციაზე იძახი, ანუ ჩვენ შეიძლება მაგ ტრანსფორმაციაზე არ ვიყოთ, ან ვიყოთ, მაგრამ ანუ მე პირადად არასოდეს არ შევიწყვეტია ტრანსფორმაცია. ანუ სულ მივდიო, შეიძლება ვბრუნდები რაღაცას. ოკეი, მაგრამ სულ ტრანსფორმაციაში. ხო. ამისთვის ვარ ჩეკები. ამისთვის ვარ ჩეკები. კი. აი wasteland-ი თუ რა ახსენე? Wasteland. Wasteland-ის დამახასიათებელი ნიშნები რა არის? ანუ გარდა ფიზიკური პროტესტი არის შინაგანი მიუღებლობა, მუდმივი მიუღებლობა იმისი, რაც მოცემულია. და რაში გამოიხატება გარდა შეიძლება არეტანებოდნენ ნარკოტიკებს? არეტანებოდნენ. და wasteland-ი კიდე რა თქვია, რატო? Wasteland-ი დაკარგულთ ადგილია, იმიტომ რომ შენ ხარ პრაქტიკულად ესე იგი, მოკლედ, განუარის თქმა არ არის გადაწყვეტა. ანუ ერთი არის, რომ დავემორჩილე, ყველაფერზე ისვამობ, მეორე არის, რომ ყველაფერზე უარსვამობ რეალურად. ხები, ანუ შენსას ვერ პოულობ, შენსას არ ბადებ. არ ისაა, ის ნაბოსაშნაიესა? არა. განდეგილით. მეორე მხარე არის, ოპოზიცია არის. სულ მიმილი ადგილი, სადაც არის ხარი, რომ მორჩილებაში ხარ რეალურად. მეორე არის, როდესაც შენ აი არ გინდა, მაგალითად, არ ვიცი, პროტესტი გაქვს, ოღონდ პროტესტი იცი როგორი, რომ შეიძლება ეხლა დაიწყო რაღაც კვალი მოგზაურობა და შეეწინააღმდეგო დადგენილ ნორმებს, მაგრამ შენ თვითონ გულით დაბადო ეს რა რეალურად. აი მეორე დემონი ვით არის, ერთი რომ ვთქვათ ის რაღაცა მოცემული სტანდარტებს არიღებ, მაგრამ მეორე მხრივ იღებ სტანდარტს, რომ არაფერს არ ვიღებ. ანუ პრაქტიკულად მორჩილებაში ხარ წინააღმდეგობის, ასე ვთქვათ, გმართავს ის, რომ უნდა იყოს უწინააღმდეგობაში. ანუ გასაგებად ვერ ხო? გაუაზრებელი. ანუ ძირითადად ჩენი მოტივი არის, რომ დაანგრიო. აი, ცელიბატების ის გახსოვთ ის, რო გიყვებოდა, რომ ანუ მოიკვეთო ყველაფერი იმის, რომ არ გაამრავლო რაღაცები, აი, ადრეგნოსტიკოსებზე რო გიყვებოდა ის. ანუ რეალურად არის სრული განდგომა სამყაროსგან და იძახი, რომ ნუ სრული ხა უკიდურესად ვამბობ, რაღაც რაღაც ნაწილებში შეიძლება მცირე იყოს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს არის მდგომარეობა, როდესაც გაუცნობიერებლად, ანუ ესე იგი, უბრალოდ რჩები უარყოფაში. ანუ აჯანყება არის ქმედების გარეშე, პრაქტიკულად. შეიძლება რა ჰირო ამ ჯერვისანდი გაიგოს. შეიძლება, კი. ჰიროუნდე მისასვლელი გზა არის ორი, ერთი ვილიჯიდან, როდესაც მიდის და მეორე როდესაც უეისლენდიდან მიდის. და ორივე სჭირდება თვითშემეცნება და პრინციპში აქ კარგი ადგილი ამაზე რომ ვლაპარაკობთ. ესე იგი, hero არის თვითონ ეხა სტრუქტურას მოუყვები და მე რა დავაკავშირო ჩვენს რეალობასთან, ხო?
მოკედა ამ კარგმა კეთილმა ადამიანმა რომელმაც შეისწავლა და დაწერა Hero with a Thousand Faces, თქვა რომ ნებისმიერი მითი, ნებისმიერი გმირობა, რამე რაც კი შეიძლება ჩვენ გავიხსენოთ, ამ ეტაპებისგან შედგება. ვიღაცას გმირს, ასე ვთქვათ, აქვს შინაგანი მოწოდება, ძახილი რაღაც, რა, აი, calls რასაც ეძახიან. რავი, სამყაროს გადარჩენიდან დაწყებული, რაღაცა პატარა ღირებულების შექმნით, ნებისმიერი რამე, რაც შეიძლება თვითშემეცნებაც ის არის, ქოლი არის. პირველი რასაც აკეთებ, ეს არის, რომ გესმის თუ არა ამისი, უსმენ თუ არა. არ არის ესე ადვილი, ანუ თავისთავად მოცემულობა არ არის, რომ ანუ ამ ხმას ჩვენ უსმენდეთ, იმიტომ რომ ის ჩვენ ვამოგთხოვმე კიდევაც, რომ თუ არ დავუგდეთ ყური, არაფერსაც არ გვაძალებს რაღაცა, რაც ჩვენშია, ხო? სინამდვილეში ეს არის ჩვენი რეალური ბუნებრივი, აი წარმოიდგინე, რომ ჩვენი მიზანი რო იყოს, რომ სრულად რეალისტეთ რა და აი ამისი ძახილი რო იყოს, რომ შენ გეუბნება შენივე თავი, რომელიც უფრო ფილტრებისგან თავისუფალია, რომ რაღაც უნდა მოიტანო ამ ცხოვრებაში, რაღაც ღირებულება შენ უნდა შექმნა, რაღაც უნდა შეიმეცნო და პირველი არის, რომ მოусმენ თუ არა ამას, ანუ ჩვენი ყური დახშულია თუ არა, რამხელა ფილტრი გვაქვს, ანუ რა საყურქავთ. მეორე არის მივიღებთ თუ არა ამას. ანუ ყველა ეტაპზე, რასაც ახლა ჩამოთვლით, ჩვენ შეგვიწყვეტია, ან მომავალში შევწყვიტავთ ამ მოგზაურობას, ასე ვთქვათ. მეორე არის მივიღეთ თუ უარყოფთ ამას. ძალიან დიდი შიში ამის მიღების, ანუ არც ეგარ არის ბაი, ანუ დიფოლტად მოცემული, რომ გინდა თუ არა პირდაპირ რადგან ხმა გავიდე მიყვე, იმიტომ რომ ინტუიციურად 1000 რამე შეგრძნებები გვაქვს და 1000 რამეს ავწონით, დავწონით რისკი, ისა ესა ჯერ ისე რაქო იმასახში ჯერ არ ვარ, უკვე გვიანია რაღაცა, ამას როგორ გავაკეთებ, ფული მე არ მაქვს, ჯერ კიდე ის უნარი არ მაქვს, რა ვიცი, 1000 რამე შეიძლება ფიქრი გაჩნდეს, რომელიც იმ ასე ვთქვათ პირველივე calls ასე ვთქვათ უკუაგდებს. თუ კი ეს მივიღეთ, მესამე არის, რომ გადაწყვეტ და ნაბიჯი უნდა გადადგა. ეს არის ყველაზე რთული ამბავი, რომელსაც პრინციპში ეძახიან thresholds, ანუ ზღურბლი, რომლის იქით გადაბიჯება, აი წარმოსახვაშიც კი იმხელა ეს არის, თუ კი მართლა რთული ქოლია ეს, ანუ ქაჩავს რაღაცა რა, ან ტვირთი გაქვს, 1000 რამე გაქვს, ძირითადად რაც ქაჩავსო ეს არის შიში. ეს არის ხმები, ეს არის ეძახიან self limiting beliefs, ანუ თვითშემზღუდავი რწმენები, რომელიც მოდის 1000 ადგილიდან, მშობლებიდან დაწყებული, საზოგადოებიდან გამოდის, შენ ხომ ამისთვის არ ხარ შექმნილი, შენ ხომ ეს არ შეგიძლია, ვინ ხარ ამას ბედავ, რატომ მიდიხარ ოჯახის წინააღმდეგ, ქალი ხარ თუ ვინ ხარ, რა ვიცი, 1000 რამე შეიძლება იყოს, ხო? ჯერ ისწავლე და მერე გააკეთებ. მაგის ფული ხო არ გაქვს? რას დადიხარ წინ დაუკან? რა ვიცი, 1000 რამე შეიძლება იყოს. მე არ მეუბნები. შესაძლებელია ასეთი შეზღუდვის ძალიან ბევრი ადამიანი ზღუდავდეს და ხო, ეს არის ზღურბლის გადაკვეთის ეტაპი, როდესაც რა ხდება ზღურბლის მიღმა? ეს არის ყველაზე საინტერესო. ზღურბლის მიღმა არის სრული გაურკვევლობა. თუ კი რამე შეიძლება დაარქოთ, დაარქვათ იქ რა ხდება, ეს არის unknown, ანუ სრულიად უცოდინარი სამყარო, აქ მე კომფორტი ზონაში ვარ. ხო, აი მე ჩემი მხარე არის, ეხა ქოლი მქონდა, რაღაცა აი მივიღე ეს ქოლი, მოусმინე და უნდა დავიწყო მოძრაობა. მოძრაობა რომ დავიწყო, ხედავ რომ იმის იქით ვუყურებ და ვერაფერს ვერ ხედავ, გარდა იმისა რომ მე ჩემ თავთან ვარ. სიკვდილი ყოფილა ეს. ხო. სიკვდილი ყოფილა და სიკვდილი სხვათა შორის და კიდე წინააღმდეგობები კარგია, რამაზე მოუბრუნდები მერე, რომ დავფიქრდეთ, რისთვის არსებობს წინააღმდეგობები. თუ არ იქნებოდა ამაზე ბევრი გვიმშველია, დღე დავინახავდით თუ არა ღამეს, თუ არ იქნებოდა კეთილი, დავინახავდით თუ არა ბოროტს. და იქნებ სამყაროში საერთოდაც ამიტომ არის ეს დუალობა, რომ ეს დუალური კი არ უნდა იყოს, ჩვენი აღსაქმელია ყველაფერი. თუ არ იქნებოდა ადამიანი, გავიგებდით თუ არა, რომ ღმერთი არის. და ასე შემდეგ, ბევრი თემა არის, რომელსაც შეგვიძლია მიმშოთ. ამიტომ თუ არ იქნებოდა გაურკვევლობა, მე ჩემთვის ესეც კარგავს რა აზრს პრინციპში. ეს კომფორტის ზონასაც სახელი არ ერქმეოდა, თუ არ არის ადგილი, სადაც არაკომფორტულია. ამიტომ შედიხარ არაკომფორტულ შენთვის სრულიად უცხო გარემოში, სადაც ყველაზე უფრო გეშინია, დემონებს ეძახიან, მაგრამ ეს დემონები გარეთაც არის, მაგრამ ყველაზე უფრო დიდი დემონები ყავს შიგნით. დემონი არის ყველაფერი, რაც ჩვენ შეზღუდვებს გვიწესებს, ხო?
ისე ვივე ფიქრები, რომელიც პრინციპში ჩვენი არჩეულია, რომ ჩვენ თავში არსებობს. ვინ დაგვაძალა? ვიფიქროთ ისე, როგორც ვფიქრობთ, ხო? რამე დრო შეგვიძლია თუ არა ამ ფიქრების გაშვება ჩვენი თავიდან? ვინმე იტყვის, რომ ფიქრის გაშვება არ შეგვიძლია, თუ მოვინდომებთ? გაცნობიერება ხო შეიძლება? ანუ იდეაში ეს სრულად ჩვენი გაუცნობიერებლად თუ როგორც არის, მაგრამ ჩვენი არჩევანით გვაქვს ის ფილტრები, რომელიც გვაქვს და ეს შიშებიც, ეს შეზღუდვები ჩვენი არჩევანია. მაგრამ უყურე რა ხდება, ისე როგორც აი დუალობა წევა რო თქვით, ამბობენ ესეთ რაღაცას, რომ აქ თუ გადაკვეთე, შემდეგ ერთადერთი შანსი გადარჩენის და გავიხსენოთ რამე მითი, სადაც ეს შანსი ვინმეს არ გამოუყენებია, რომ შენ პოულობ მომხრებს, შენ პოულობ რესურსებს, ან ამ დემონებს გარდაქმნი შენს მომხრეებად. რაც კიდე რა ვიცი, რაც არ უნდა იყოს, დევი საშიში იყო, უცებ გახდა იმისთვის იმის წყარო, რა ქვია, ნაცარქექიისთვის რაღაცა სიმდიდრის. ვისთვის როგორ ზოგჯერ იმ ბუნებრივად ზოგჯერ იმითი რომ დამოკიდებულებას იცვლი, საუბარი არის რომ შენ თუ ამ ზღურს გადადგავ, ჯერ ერთი რომ უკან ვეღარ ბრუნდები, რომ დაბრუნდე სამყარო ისეთი აღარასოდეს არ გხვდება, იმიტომ რომ უკვე გასული ხარ. უკვე შენში პრაქტიკა დაუბრუნებელი ზღარია რა, ანუ იგივე მეს ვერასოდეს დაუბრუნდები, იმიტომ რომ ის სურვილი უკვე აგანთო იმან და რეალურად მიდიხარ სადღაც, რომელიც გინდა რომ გახვიდე ბოლოში. მინდა რომ წრე შევკრა და მერე გავარჩიოთ, ხო? ანუ მიდიხარ, ესე იგი, აქ ამ ტერიტორიაზე, რომელიც არის შენთვის გაურკვეველი, ყველაზე მნიშვნელოვანი არის რომ რესურსების მოძიების, დახმარების სურვილი და კიდე იცი რა, გაბედულება გქონდეს. ერთხელ აი მარშალ გოლდსმიტი რო იყო ჩამოსული, პირველი რაც გავაკეთებია, თქვა, ხელი აწერე და თქვით, მე ვარ ნინო და it's okay to ask for help. ანუ მე აი ხა ყველა თქვით, მე ვარ ეს და ნორმალურია რომ ვითხოვო დახმარება, ხო? ანუ აი ამ ტერიტორიაში დახმარების გარეშე არ ხერხდება რეალურად არაფერი და ამიტომ ჩვენი ესეც კიდე შინაგანი შეზღუდვა არის, რომ ვიძახით, რომ მარტო უნდა გავაკეთოთ რაღაცები. თუ თქვენ გახსოვთ მითხარით, ვინმე გმირი, ვისაც მარტო რამე მოუტყია. ან რამე ზღაპარი, სადაც დახმარების გარეშე რამე სასწაული მომხდარა. შემთხვევითი არ არის. იმიტომ რომ ის დახმარება ან შინაგანი რესურსია და შენი წინ აპრების ან ვიღაცების სახით რაღაცნაირად რჩევა და რაღაც. ყოველ შემთხვევაში სამყარო არ არის იზოლირებული, ხო, ადამიანები? არ არის იზოლირებული, ვინაიდან ამ თლიანის ნაწილები ვართ ჩვენც რაღაცნაირად. ამიტომ ეს ურთიერთობები ჩვენთვის არის მოცემული და მისი არ გამოყენება უბრალოდ არაგონივრულია. მოკლედ, რომ გადავედით ამ სირთულეებში შევედი. საინტერესო რა არის, რომ მივალ, თქვათ, ეს მოვიპოვეთ, სადღაც მივედით. Ну, ეს მისვლა შეიძლება იყოს რაღაცის გაცნობიერება, შეიძლება იყოს რამის შექმნა, შეიძლება იყოს ახალი უნარის დასწავლა, შეიძლება იყოს სამსახურის განხორციელება, მატერიალური რაღაცები შეიძლება იყოს და შეიძლება იყოს ძალიან მაღალამაღლებული რაღაცები. მაგრამ თემა არის, რომ იქ რომ მიდიხარ, იქ გაქვს სურვილი, რომ დაბრუნდე სახლში. ოღონდ ეს სახლი შეიძლება აღიქვა როგორც შენივე თავი, რომელიც მანამდე იყო გაცნობიერებამდე. დაბრუნდე იმ გაცნობიერებით და გააფართოვო ეგა. პრაქტიკულად იქ შენი თავი მიიყვანე ისედაც, მაგრამ თუ რამე უკან დატოვე ჯერ კიდე, ის მოკლედ ეს რაღაცა მადლი რაღაცა, ეს უნდა ასე ვთქვათ გაანაწილოთ, მაგრამ უფრო მეტად კი იგულისხმება, რომ სხვებსაც უნდა გაუნაწილო. სხვებსაც გაუნაწილო ნიშნავს, რომ შეიძლება ვიღაცას მოუყვე, მაგრამ შეიძლება უბრალოდ შენი არსებობით გადაედოს ეს შენი რაღაცა, რაც შენში მოხდა სხვას. ეს არის ციკლი, რომელიც რეალურად კიდე ერთხელ რომ ჩამოვაყალიბოთ, ესე იგი ქოლის მოსმენა და ყველა უკვე რაღაცა ფიქრებში წავედით და მოგცემთ ახლა საშუალებას რომ ვილაპარაკოთ და მე გავაკეთოთ ვარჯიშები. ეს არის მოსმენა იმ გაგება და რომ გაიგო, ეს არის ძალიან საინტერესო. ხა აქ მინდა რამოდენიმე უკვე ტექნიკური ასე ვთქვათ სკილებზე რომ ვილაპარაკოთ. განასხვავებენ ორ მდგომარეობას, ეგრეთ წოდებულ crash და coach მდგომარეობას, რაც არის ორივე აბრევიატურა. ინგლისურად არის. და ისე რომ შეიძლება შემიშალოს გეტყვით, ანუ crash განმარტავენ როგორც contracted reactive, ანუ სულ რეაქციაში, რეაგირებაში ხარ, analysis paralysis, რამდენადაც ჩვენ twin-ში ვართ თუ ჩაკეტილი და რეალურად თუ ყველა ინდენსო ანალიზებს, რომ პრაქტიკულად პარალიზში ვართ. Separated, როდესაც ჩვენ თავს განცალკევებულად გრძნობ სამყაროსგან და hurting or hurtful or hating, ანუ როდესაც ხარ მდგომარეობაში, კიდე ერთხელ ვიმეორებ, ესე იგი ხარ მოჭიმული,
ხარ რეაქციულ მდგომარეობაში, ან სამყაროში რაღაცები ხდება და შენ მუდმივად მიყვები ამ ყოველ, ანუ რეაგირებ, შენ თვითონ კი ვერ მართავ რაღაცას, ან კი არ ცოტახან კი არ გაჩერდები, აი ჩაის უთქავ მიხვდები რა ხდება და რაღაცნაირად გონი რო გაწყვეტილებას კი არ აკეთებ, გაბრაზ ვიღაცა რამე სტიმულს გაძლევს, პასუხობ, ურწყავ რა რეალურად, უკან პასუხობ. მესამე რაც იყო, ეს არის ანალიზი და ტვინში ჩაკეტილი, ანუ ამ ერთი მდგომარეობის დამახასიათებლებია. მერე განმარტოვებული, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ყოლია თუ მოსმენის ეტაპზე ვარ? ჰა? ეს ყოლის ეტაპია თუ მოსმენის? ეს არის მდგომარეობა, რომელიც რომელშიც ჩვენ ვართ და ამ ქრეშ მდგომარეობაში რთულია ქოლის გაგება, ხა აი აქ ერთი მიყავს. ანუ ეს არის მდგომარეობა, რომელშიც ხშირად ვართ რა ჩვენ ცხოვრების განმავლობაში. კუნთები სუ დაჭიმული გვაქვს. აი ასეთ მდგომარეობაში ხა თქვენ მეტყვით რომ მე ბედნიერი ვარ? ხო ვერ იტყვით. ვერა, მაგრამ ესენი ერთმანეთთან კავშირში. აი ალბათ ვერა. კი, მაგრამ თვითონ ჩვენ ძალიან ორი სიმპტომი. ზირთადად ერთად არის ხოლმე, თუ ძალიან შეპყრობილები ვართ ეგ ამ მდგომარეობაში ვარ. მაშინ როცა coach მდგომარეობა არის, ესე იგი connected, იმედია საკმე დავწერე. აა centered, რაც არის ცენტრირებული, ანუ უფრო შენს თავთან მეტად დაკავშირებულია შენს თავთან რაღაცასთან, ღია, ანუ open, aware, ანუ აცნობიერებ რა ხდება შენში. Connected, ანუ separated-ის მაგივრად დაკავშირებული და ბოლო არის holding, ანუ holding ნიშნავს, რომ გაქვს საშუალება უყურო ორივეს, რაც არის აქ რაღაცები ხდება ან ბევრს და დაიდიო რაღაც დაირად. ანუ კი არ რეაგირო და ურტყა, გააგდო, არამედ აი მიხვდე მათ შორის რა არის, რა ისი თქმა უნდა ამას შენთვის და მე გააკეთო ასე ვთქვათ გაცნობიერებული გაწყვეტილება. მოკლედ ამ მდგომარეობებს ეხლა იმიტომ ამბობ, რომ ქრეშ მდგომარეობაში ძალიან ძნელია ქოლის მოსმენა. იმიტომ რომ ქოლი არის როგორი რაღაც არის, ქოლი ტვინშიც არის, მაგრამ სხვაგანაც არის. ამბობენ რომ სამნაირი გონი გვაქვს, ერთი cognitive mind-ი, რაც რეალურად ანალიტი ტვინი არის. მეორე ძალიან დიდი მიმდინარეობა არის somatic mind-ი და ამბობენ ძალიან დიდი ტვინია ის, რაც სხეული არის, ანუ კუნთებსაც გონი აქვს, მაგრამ ასევე კიდე არის, რომ თავისთავად ყველა ორგანო და ყველაფერი რაც ჩვენში არის, რაღაც და უფრო მეტს ამბობს თუ მოუსმენთ რა და უფრო ნაკლებად გვატყუებს, იმიტომ რომ ტვინი ანალიზში შედის, რაღაც მოკლედ ტვინთან ჭიდაობა ადვილია და ტვინის გადარწმუნება ადვილია. ماشي, როცა სხეულს თუ მოუსმენთ პირველადი საწყისი, ანუ რაღაცნაირად მესიჯი რეალურად ბევრი ამოაქვს რა. და მესამე არის ფილდი, ანუ ფილდი იგი მაინდი, როდესაც აი ჩვენ ხა ერთად რაღაც გონი არის და საერთოდაც რაღაც გონი არის, ამას ეძახიან კიდე მაინც, რომელთან კონტაქტი ჩვენ პრინციპში რაღაცა პერიოდულობით გვაქვს და ეს მხოლოდ გახსნილ მდგომარეობაში არის შესაძლებელი. აი რომ ამბობთ რომ ჩვენში რა, ანუ დიდ წერილებში ვიღაცა ვინც აკეთებს რაღაც, ანუ ჩვენ თვითონაც მზეზე და იმებზე რომ რაღაცებს წერდით, ეხა არც ტვინიდან ამოგვიტანიან, აი რაღაცებთან კონტაქტები იყო, ხო? და ეს ხდება მხოლოდ აი იმ coach მდგომარეობაში, როცა უფრო მოშვებულები ვართ. მოშვებულობა არ ნიშნავს ოღონდ პარალიზებულ მდგომარეობას, ხო მიხვდით? ანუ ხარ ცენტრირებული, აი ცენტრირება არის ძალიან საინტერესო ტექნიკა, რომელიც აი ვინც coaching-ში არის პრინციპში ალბათ აქტიურად იყენებს და ნუ მედიტაციაშიც ესეც აქტიურად გამოიყენებს და პრინციპში ეს არის ბევრჯერ გაგვილია ფიქრების მიღმა შენ თავთან კონტაქტი. ანუ როდესაც უბრალოდ სუნთქა, უბრალოდ კონტაქტები იმას, რაც აი სადღაც არ ვიცი, ზოგი აქცნობს, ზოგი აქცნობს, მაგრამ რაღაცა ცენტრს გრძნობ, რომელიც არის არაანალიტიკური ცენტრი რა მოკლედ და მე მაგედან გამომდინარე რაღაცა ინფორმაციები შეიძლება მიიღო. ხო და ეს თქვით რომ ამ მდგომარეობებში ანუ ქოლის მოსმენა არის ადვილი რა, უფრო მეტი ძლომა გვაქვს და მეორე არის რასაც გავიგებთ იმის დატევა როგორ შეგვიძლია. შეგვიძლია თუ არა, აი რომ წერდი დილემა და ტეტრალემაზე, რომ აი ეს თუ ეს, აი ამაზე როგორი რეაგირება უნდა გავაკეთოთ. ეხა იმის იქით კიდე ბევრი რაღაცები უნდა მოყვება, მაგრამ ჯერ მინდა რომ თვითონ ამ heroes journey-სთან დაკავშირებით რაც გაქვთ ეხა მოსაზრებები, ანუ აი ეს ეტაპები რამდენად რელევანტურია ასე ვთქვათ თქვენთვის. იმიტომ რომ მე მინდა რომ გითხრათ რა გვეხმარება, აი აქ რა ენერგიებს ვიყენებთ, რაღაც არქეტიპული ენერგიებია რომლებიც უკჭირდებათ. კი. მე ესეთი გამიჩნდა პირველი რომ ეს crash-ის და coach-ის მომარეობა ერთმანეთს გამოიწვია, იმიტომ
რომ მე მქონია ერთ მოცემულობაში ორივე. ანუ თქვა შეიძლება ერთი ადამიანისგან ვაკეთებდე მაინც რაც აღწერებ თქვა პროტესტს და არ მიღებას და შეწინააღმდეგებას და ვიყო დაძაბული და ასე შემდეგ და რაღაცა შეიძლება იმავე წუთს არა, მაგრამ მეორე ადამიანთან ვიყო აი ის კონფლიქტში მდგომარეობაში რაც დროის ერთ მონაკვეთში არის შეუძლებელი, თორე რა თქმა უნდა სხვადასხვა პიროვნებებთან და სხვა სხვა სიტუაციებში ეს განსხვავდება კი ჩვენი ეს მდგომარეობები და ანუ ეს ქონის მიღებას რასაც გაგება უფრო ჩვენში არის და რაღაცნაირად რომ მოусმინო გაგება რასაც უწყობს ხელს იმდანაც ჰარმონიაში უნდა იყო რომ საერთოდ ეს ქვეშისთვის დამახასიათებელი მომენტები საერთოდ გადალახული კონდეს ალბათ ცოტა არის სუბძოლა ხო სუბძოლა მთელი ცხოვრება რო კოუჩის მდგომარეობაში ვიყოთ პრაქტიკულად შეუძლებელია ჩემი აზრით უბრალოდ საუბარია რაზე რომ როდესაც გრძნობთ რომ მოკლედ აი თქვა არის რომ შინაგანად ამწუთას აი ჩემ გამოცდილებით გეტყვი თქვა აი გრძნობ რომ რაღაცა მაწუხებს პირველ რიგში ალბათ იწება რომ რაღაცა შინაგანად გაწუხებს რა ანუ ან გრძნობ რომ რაღაცისკენ მიიჩქარი, ან გრძნობ რომ რაღაცისკენ უნდა გაიქცე, მაგრამ ვერ ხვდები ეს რა არის. და თუ ეგრევე გაიგეხმა, ხო გაიგე და შეიძლება უფრო მეტად აი ამ ქოუჩ მდგომარეობას შეხვიდე და იკითხო შენ თავთან რაღაცნაირად დაკონტაქტე, რომ რას გეუბნება, მაგრამ თემა არის რომ თუ ეს პირველადი რამენაირი ხმა პატარა მაინც გაიგე იმ მდგომარეობაში, ანუ პრაქტიკულად არის რომ აი სკამზე უნდა დაჯდე რომ დაისვენო, აი რაღაცა მდგომარეობაში უნდა შეხვიდე რომ უკეთესად გაიგო, თქო ამას, ანუ თუ კი ფლათ თავში ვართ ასულები, თავით ხო არ დავგორავთ, ანუ სხეული რაღაცისთვის ხო გქონდა, ანუ ჩემი პოინტი კიდე ისიც არის, რომ ეს სხეული და უშე ამ სხეულში ტყუილა ხო არ ვართ? აი მაინტერესებს ტყუილა ვართ? რაღაცისთვის ხო ვართ? ანუ რაღაცა არის ამაში, რაც უნდა გამოვიყენოთ რა. თორე აქედა რომ გავალთ არ გვექნება და იმიტომ ვიძახთ სხეულში მყოფ და მოგზაურობა არის ესა მართლა, იმიტომ რომ ჩვენ რეალურად რა ვიცი რა ქვია განათლების სისტემაც ასეთი არის ალბათ ის რომ ძირითადად მთელი ჩვენი აქცენტი არის ასული ტვინში და ეს ყველაფერი არის თავის გადაადგილების საშუალება და არ მგონია რომ ეგრე იყოს რა ვიცი და მგონია რომ მეტი რაღაც ხდება ჩვენს სხეულში და თუ ამას გავიგებთ ბევრად მეტი ასე ვთქვათ რესურსი იქნება ან მეტი ინსპირაცია იქნება რა მე მაქ ესეთი თუ გაგეცით პასუხი ალბათ ხო მარიამი დასაურა თავის კითხვას ესეთი ახთო მქონდა რომ ეს ქრეში ძირითადად არის გარემო კონკრეტულ ფაქტორებზე დამოკიდებული და რატომღაც ეს კოუჩი უფრო მომეწონა რატომღაც და რატომღაც ვიფიქრე გარემო ფაქტორებზე დამოკიდებული მაგრამ როცა მარიამმა ესეთი კითხვა დაწერა თუ თქვა რაღაცა კონკრეტულ ერთ ფაქტორთან ან პიროვნებასთან ან არ ვიცი ფაქტთან გაქვს ქრეში და ზუსტად იმალევე გაქვს კოუჩი სხვა რაღაცას ესე იგი ეს კოუჩიც გარემო ფაქტორზე არის დამოკიდებული. არა, ყველაფერი რაც ხდება ქრეშშიც და კოუჩშიც სინამდვილეში არის ჩემი გადაწყვეტილება ვირეაგირო ამგვარად. ანუ ორივე არის რეაქცია. ორივე არის შინაგანი შინაგანი ქმედება რეალურად რა. ერთი ოღონ მიდის ძალიან ინსტინქტურად ქრეში, ანუ კოუჩი ინსტინქტურად ну, ещё в შემთხვევაში მიდის, როცა ძალიან ახლოს ხარ ადამიანთან ან რაღაც, თუ მაინც რეაგირებაზე ვამბობ. ინსტინქტურში რა გულისხმობ? გულისხმობ, რომ ადვილი არის, როცა გაბრაზდები, უცებ მოიჭიმო. ანუ პირდაპირ ეს არის თავდაპირველად ჩადებული და ეს არის ბუნებრივი ჩვენი. ხო, თქვა, იმიტომ რომ ქრეშის შედეგი არის გაყინვა, ფრიზ, გაქცევა, ან ისა, წინააღმდეგობის გაწევა, ან გაყინვა, როცა ვერაფერს ვერ აკეთებ. ანუ პირდაპირ ამის შედეგი არის სრულიად არა სასარგებლო ადამიანისთვის. მაგრამ ოთხივე შემთხვევა შესაძლებელია განვიხილოთ როგორც თავდაცვის და ან გადარჩენის რაღაცა. ამიტომ კოუჩი უფრო ძალისხმევის შედეგი არის ეს ჩემი აღქმით რა. გამოწვნის შედეგი. ან გამოწვნის შედეგი. გამოწვნის, ხო? კოუჩი, ოღონდ როგორც კოუჩინგი კი არ არის, ანუ ის აბრევიატურა, ანუ მდგომარეობა ცენტრი, ანუ შენ თავთან დაკავშირებული მდგომარეობა რა. უფრო უცებესე კი არ დაიძაბოდა რაღაცა უბრალოდ გახსნილი როგორ დარჩე გახსნილი იმისთვის რომ არ მქონდეს ჩაკეტილი მდგომარეობა მაგალითად როდესაც გასჯითი მდგომარეობა მაქვს ანუ როცა ესეთი ჩაკეტილი რაც შეიძლება ძალიან ძნელია რომ გაუგო ადამიანს ეს პირდაპირ იძახი რომ ეს არის ღოროტი და ამას უნდა ვეხარ რა ვიცი რაღაცა საშინელება უნდა გავაკეთო
ეს იმიტომ რომ ჩემთვის ორ დუალობის დატევა შეუძლებელია ამ მდგომარეობაში უნდა პირდაპირ გავატარე ფილტრში რომ ეს ქცევა ნიშნავს ამას. მაგრამ მე არ ვიძახი რომ ყველა ქმედებაზე ასე უნდა რაღაცა ესე ვთქვათ მდგომარეობაში ეს არის უბრალოდ ყველაზე უფრო მნიშვნელოვან ადამიანებთან ან მნიშვნელოვან გადაწყვეტილებებთან როგორ შეიძლება რომ ვთქვათ. ეს ქრეში რატო გემართება ვაფშე ან რამე კაი არის ამ ქრეში თუ კი თავგან თვით გადარჩენაა. შენ თუ რეაქციის მდგომარეობაში ან სეფერ ანუ ან ხანდახან, როდესაც არ გვაქვს შინაგანი ძალა იმისი, რომ აი ეს ჰოლდინგი გააკეთო და დაიტიო რაღაცნაირად, შეიძლება წაგლეკოს ამ ენერგია იქიდან მომავალმა. თუ შენ არ ჩაიკეტე, თუ შენ ანალიზში არ შეხვედი, თუ შენ რეალურად არ გამოცალკევდი, მანამ საი ბავშვი სანამ სიარულს არ ისწავლის, ხო რაღაცა დიდ რაღაცებში არ ვუშვებთ, ხო, რომ მანქანა არ დაეჯახოს და მე ვფიქრობ იგი მდგომარეობაა. ჩვენ იდეაში შეგვიძლია ვიყოთ მიმღებები, რა ვიცი, რამდენი ადამიანი წვინდა განდიებით, ბევრი ადამიანი ხო იყო ეგეთები, ხო? ეგენი იყვნენ ზედა ამ მდგომარეობაში. შემეთეს ეს შენი აზრით რა ფაქტობრივად ბოლო კითხოს ის რომ ხო? რა ბოლოსკენ წასულა? ხო. რა განსხვავება არის აი ჰოლდსა და იმიტომ რომ ფაქტობრივად შენ ესე თქვი რომ ეს ჰოლდი ბოლო ის არის, რა სტანცია არის. Ну, вот მიმდევრობა იქ თქვა და არის, მაგრამ ну თქვათ ესე, ხო? ხო, ის რაც უმას მომდე. აი ეს ჰოლდი და აი ნასკიანი კაც რო ლაპარაკობს რომ ვიტნესი ხარ. ვისაც შენ ხარ დამკურებელი, ვისაც შენ არ ვიტნესობა გჭირდება. ჰოლდი, ჰოლდს ვერ გააკეთებ თუ ვიტნესის უნარი არ გაქვს. ეგ გავიგე, მაგრამ განსხვავება რა შეიძლება? განსხვავება ის არის, რომ ესე იგი ვიტნესი არის უცვლელი მდგომარეობა და ჰოლდი არის ქმედება. ოუფენი გაღებაც, გახსნაც ქმედება არის. ჰოლდი არ ნიშნავს ბოლო უკიდურეს წერტს, ანუ აი ეხა გავაკეთოთ თქვა. ჰოლდის მერე რა? ა? ჰოლდის მერე რა? ჰოლდის მერე უნდა შენ გადახარშო ესა და იმოქმედო რაღაცა. ანუ ის არ არის მდგომარეობა, როცა გავაცნობიერე და გავჩერდი. ამ დროს არის როცა მოუსმინო რაღაცას, მიხვდე სინამდვილეში რა გინდა, მიხვდე რა გააკეთო, სად არის რესურსები. აი ერთი მოხალისე თუ იქნება, ეხა ერთი რამე გავაკეთოთ, აბა. ანუ ანალიზი არ არის, ხო? ანალიზი ისეთი გაგებით, როგორც ჩვენ გვაქვს აი მუდმივ პარალიზამდე მისული ანალიზი, როდესაც აი უკვე ტვინი რო ეგეთი ანალიზი არ არის, მაგრამ ანალიზი როგორია იცი, რომ აი ხა ამ ვარჯიშს გავაკეთებ და კიდე მეორეს და მიხვდები რა ტიპის ანალიზია. ერთი მიხვდება. ეხა ჩვენ გავაკეთოთ ასე ვთქვათ სამი პოზი ორი სამი პოზიციის ასე ვთქვათ ვარჯი შეიძლება ანალიზი ანუ მინდა რომ განიხსენო რამე შემთხვევა სადაც რაიმე ცუდი განცდა ჰქონდა. მე გთხოვ რომ შეხედო ამ განცდას რაც გქნობ როცა ეს განცდა გაქვს და მე სამე პოზიციდან დავინახოთ ეს რას ხედავს ის როცა ფინის აქ განცდა რომ ის განცდა აქ ასე ვთქვათ და მე იქ რაღაც კითხვებს დავისო. ესე იგი მინდა რომ მონიშნო ანუ ერთი ნაბიჯი სად იქნება 2 და 3. ეს არის შენი ნაბიჯი, მე მეორე ნაბიჯი. რაღაც უცი ამონო განცდა მოგანჭა. სათი იქნება. და რაღაც თქოს ხელობა და
რამე მოძრაობა არის რაც ამას გამოხატავს შენ განცდას. აი რამაც თქოს აი ესე თუ მე დაიმოვა სადაც გავხდები. ოკეი. კარგი. გამოვა. გამოდი მოგწესო გასაძერცამი. ეხა გთხო რომ ერთი პოზიციით უკან გადახვიდე, მე შენ ადგილს დავიკავე და შეხედეთ ინის დილას, როდესაც უნდა რაღაც გააკეთოს და ძალიან ერულობს. Да შეიძლება განიცადო რას გწუნ, როდესაც თინი ამას გწუნობს, ხო? ანუ შენ ახლა ხო? თუ ანუ ერთ შენ ადგილას ერთი ფულა. ასე ხარ, რაღაც დილა არის და აუცი ამას ხარ. ეხარე რას გწუნობს თინი? ეხარე სამას უყურებს, ხო? ხო. ანუ რაღაცნაირად ისეთი განცდაგან თანაიპატეთ, რასულები ეს გოგო რაღაცა ესეთი რატო ნერვიულობს, ან რატო ითულებს ხოლმეს, რაღაც ფიქრები რომ ნერვიულობა გააქვს. ნერვიულობა ცოტათი კი არ მინდა რომ დავეხმარო. მინდა დავეხმარო. რამე მოძრაობა არის რაც ამას გამოხატავს. აი რაღაცნაირად ციგური განცდაგან ხოსე რო გინდა რომ გააგონო ხმა და იმას რა არის მისთან რას აკეთებს და რაც ნერვიულობს და თან რაღაც რო გინდა უთხრა მაგრამ ის არ გისმენს ესეც ის აი რაღაც როგორც გინდა რომ იწვე და რაღაცაბად ესეც ხო და შინაგანად მაინც ხო არ მოს კი ხო ეხა თქო ერთი ნაბიჯით კიდე უკან გადახვიდე აქ და სტინი რომელსაც უნდა დაეხმაროს იმას ვინც ძალიან ნერვიულობს აი თქვა მაქვს ამ სიტუაციაში ა ეხა მისამე პოზიციიდან სუპერვოს ახმარებს აქედან ხედავს თინის რომელსაც უნდა რომ იწუდეს იმას ვინც არის ძალიან ნერვიული ესე თქვა. მინდა რომ ვკითხო, ეს ორი სიტუაცია შენში რამე რესურსის, რამე რესურსი თხოვს, რამე სითხოვს რომ იქ მიიტანო იმისთვის რომ ეს მიეხმაროს იმას, რომ იმან აღარ ნერვიულოს. ანუ აი რამე არის რაც ამ სიტუაციამ შენში უნდა გააქტიუროს. და როგორც ისეთი განსამეჩნება, რომ ანუ თვითონ ის ვაფშე ანუ ის მე არ ვარ. შესაბამისად, რაღაც იდენტობა დავიჯერე სიტყვაზე და იქ თუ მე ჩავალ ღრმად, ანუ ისე იდენტობა ჩუქსავ, ასე ვთქვა და ის გვერდზე უნდა გავწიო და რაღაცა კიდე სხვას უნდა მოვსმინო, ალბათ ესე ფიზიკური და რომ ანუ იმ ეტაპში იქ მოგვარება, ანუ არ არის ეფექტური, იმიტომ რომ იმინენტობაში ხარ და იმისთვის ვერ გამოდიხარ. ეჯი ხარ და მეკა შიგნით ხარ და იქ დაიხარ და ტრიალებ და იქ რომ გამოდიხარ და უყურებ, ანუ ხსოვრე შენ არ ხარ და სხვა მდგომარეობაში გადადიხარ. ანუ შენში ეს განცდა ეს ფიქრი, რომელიც არის რომ არ ჩავიკეტო იმინენტობაში. აი შეგიძლია რომ ეს ამითი არისო ეხა, ანუ გთხოვო რომ მიუტანო იმთინის და მე იმან იმას მიუტანოს. ანუ ჯე როგორ აიშსა და როგორ გამოხატავდი ამას? მე რაც ხდებოდა შეიძლება. ხო. იქ ზენი. უფრო რაღაცა ეგ განსაკუთრებული ან ამ განსაკუთრებულის განცდაა და თავისუფლება რომ მე ის არ ვარ. ესეთი განცდა. ეხა მინდა თქო რომ ეგ განცდა, ეს განცდა. ვიტანო ფიზიკისთან ჯერ. კარგი, და ნახე რა მე სხვას თუ იქცნო. ჯერ თუ ფიზიკურადაც გააკეთე. ესა ხელმე ესა. და მე არ განსხვავებული რასაც ახახს. ანუ უფრო მეტ ენერგიას გწნობ. დიდი მოხმობა არ მაქვს. ხო, რაღაცა ანუ კარგად ვარ და ამ მდგომარეობაში ვარ. ან თითქოს ის ისქრება რომ რაღაც უნდა მიტანო, აი რაღაც სამწე. ეს ის კაცი შეფოთვა სანდა. შეფოთვა. ეხლა შეგვიძლია რომ საერთოდ ვიზიტორთ. შენ თავი არის განსტის მეტყვა. ეხლა ეს შენი გათავისუფლების ენერგია თუ რა დავარქოთ ანუ იცი. ხო, რაღაცა ანუ სისავსა და სისავსის განსტა. ხო. მოიტანე ინფინისთან რომელიც არის ინდინასე. და ნუ შეგვიძლია რა სიხსო. და იგივე იგივე განცდაში შეხვალ თუ სხვა განცდა გექნება. ნაც ფოთი შეიძლება ამ განცდაში მიიჭირს რომ ის იმ განცდას დაუბრუნდა. აი სხვას ეს ბევრად სხვა არის და ანუ ის განცდა კიდე სხვა არის და ანუ იმ სიტუაციაში შეგვიძლია იმ სიტუაციაში რომ შემოიტანეს, აი რა განცდა მოდის. Ну, ანუ ოპტიმიზმი ყოველ კარგად იქნება. ესეთი მომენტი იმ სიტუაციაში ის განცდა შეიძლება ანუ ის თავისით გამქრალი იყო და პირდაპირ მოქმედებაზე გადასულიყავი და თუ ამ მდგომარეობაში იქნებოდი. ის თუ ამ მდგომარეობაში იქნებოდი იგივე სიტუაციაში.
საერთოდ უცხო ადამიანები იმ ფიზიკურად რაღაც გონარეობაში ჩადგომის შემდეგ ტრანსფორმაციას უკეთებენ დამოკიდებულებებს რა ანუ ხა ეს გრადი იქნება არ იქნება მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამ წუთას შეფასებაც მნიშვნელოვანია ანუ მეც რა ვთქვა რომ გავაკეთე ეგ იყო რომ კიდე ერთხელ დავწმუნდი რომ ის ხისტი განცდა რომლის შიგნით ხარ პრაქტიკულად დათყვევებული რომ ვაიმე რა მეშველება ხა თინი მარტივი რაღაც მოყვა მაგრამ რამდენი კიდე უფრო რთული მარტივიც არ არის ხო ყოველდღე შეგეგეთ განცდი ძალიან ინერვიულა ხო ანუ იმის დაშვება რომ შენივე მდგო ორი წუთის შემდეგ შეგიძლია შენი დამოკიდებულება ასე მარტივად სვალო რეალურად ძალიან მაგარი განცდაა მე ხა იგივე გავაკეთე წარმოსახული და შენ წყობები ტრანსფორმაცია ხა კიდე სხვასაც გავაკეთებ და ყველაზე უფრო სკეპტიკოსებს ხო რო ასე ვთქვა მე გამოვა მაგინო რა მაგერზე ხა ვთქვა ეს სპეციალური გავათამაში შეგიძლია თუ კი იყო რესურს რომლითაც ეს იცვლება რეალურად ეს რესურსი შენშია ეგეთი თქვენც არის რომ მოეძებთ ნუ იქნებ პრობლემებს შენში იმიტომ რომ გარეთ ისედაც ქვეყანა მოგიტანს ეს ცხოვრება რაღაც პრობლემისა ის მდგომარეობა რომ შენი გადაწყვეტილებით ნერვიულობ ადვილი არ არის ვინ დადის ეს სულ ესე ვთქვათ შუ მდგომარეობაში მაგრამ მინიმუმ რაღაცა ჩვენს თავში თუ იქნება ალტერნატიული რეალობა როგორ შეიძლება რომ ამასთან იმოქმედ და ეს არ არის გაგდება, ეს არის ტრანსფორმაცია. ხოლმე. ეტი, ანუ, მე საერთოდ შენ ეგრე რა თქმა უნდა, ეგრე სტრუქტურებული არა, მაგრამ შეიძლება ანუ ხოლმე კიდე გამომიყენებია ეგ ტექნიკა, როცა მე ვარ ძალიან დაუნდა, ჩემში რაღაცა სხვას ვიხმობ იმისთვის, რომ დამეხმაროს და აი ეგ რა მდგომარეობაა, რომ რესურსის მდგომარეობა. ეგ მდგომარეობა რა ჩნახ, მაგრამ როცა მე ეს რაღაცა გეუბნება, რომ წამიღე ტვინი. მეორე ამაზე ბრაზდებოდა რომ რატო ხარ ეგრე რა გიჩივის და მეორე ანუ ის მესამეთი კიდე ამაზე ბრაზდებოდა რომ კაჩის რატო და ამიტომ მეოთხე გამომიყვანე ია და მან მე მუშე რო ჩაერთობა რომ რამდენჯერ უნდა გითხრა ეს და იგივე და ესე განშოვე და მეკვა რა თქვა ეხლა რა ესე მოცემული ფიქსირებული მოდელები თითქმის არ არსებობს რა შენ 4 გჭირდება 4 გამოიყვანე ეს მეოთხე პრაქტიკულად არის დამკვირვებელი რა ისიც დამკვირვებელი იყო მაგრამ ჯერ კიდე ახლოს ყოფი და ანუ განცალკევებული არ იყო და ეს ხო ძალიან მოკეთ აღიარებული არის რომ რაც უფრო შიგნით ვართ ემოციაში თუ გინდათ რომ ემოცია გაიმძაფროთ მოკეთ წარმოიდგინეთ რომ შიგნით ვართ აი იმ კონკრეტულ მდგომარეობაში და თუ გინდათ რომ ემოციისგან ცოტათი გათავისუფლდეთ, უნდა განცალკევდე ამისგან და ეს არის მარტივი ტექნიკა, როგორ ესე იგი
შეძლო არ იყო თავდაკარგული, ასე ვთქვა. თავის არ დაკარგვის ის არის და ზოგჯერ ორი ნამიჭი გვინდა, ზოგჯერ 4 და 5 რეალურად. ხო, ანუ კითხოთ მაგაში მდგომარეობა და 3-7 თვე. თავი იცი რა არის? მანდარინ თავი კითხვა ეგეთი რომ მარტო ვაკვირდები კი არა, უყურე აი ანალიზე რომ თათო მეკითხებოდა. აი აქ არის ერთი რა ანალიზიც მინდოდა მეთქვა რომ ეს ანალიზი არის რომ ერთი ორივეს ვიყავებ მე აი ჰოლდინგიდაც იყო რომ ჩემში ანუ ვაძიე ვადგილს ორივეს, აუ გადი თაქედან კი არ არის, აი გაძლევ უფლებას არსებობის, ოღონდ ანალიზი შემოდის რომ მე რა მოგიტანოთ იმისთვის, შემოთავებო რომ უკეთესად იყოთ რა. და იგი ყო ის რესურსი, რომელიც იყო რაღაცა ზოგი ხელი, შეიძლება სახელიც ვერ დაარქვათ და რაღაცა ფიზიკურად გამოხადოთ. ნი, აი როგორც ყველა მე ჩავაყენე ჩემთან, მაგრამ ერთე მეორე როცა ვიდეკი, უთხარი რომ ხო ინერვიულე იტირე და გაგივლის. ანუ ის კი არა რომ რატო აკეთებ, როგორ აკეთებ. აი ესაც თქვენი რეაქცია. ანუ ნორმალურია. ის რომელიც ეუბნები რომ იმედი დაიცალე, დაიცალე და მართლა უნდა იტირო რაღაც შემთხვევაში. ხო, ხო, გაჩნია ალბათ რაღაც ანერვიულოს. ეხლა თიმის სანერვიულო საქმე ბევრი და შეიძლება თქვენ სხვა რამე აიჩინოთ. სულია ცხვა რაღაცა იყო. ხო, აბსოლუტურად განსხვავებული. ამიტომ ეს მე მგონი მარტო ის რომ ვიღაცას უთხრა რომ არ უნდა ინერვიულოს. არა, აბსოლუტურად. ჩვენ ვამბობთ მხოლოდ ერთ რამეს. აი მეც მინდა თქვა ეს არის რომ აქი გძენი რას ხსნობ იმასთან დაკავშირებით და ამ არცეთ გძნობაში არ არის სწორი პასუხი. არასეც არის. აი ეს ასექსიც არის მე მგონი და გამოსულა. აბსოლუტურად არასებობს რეაქციის ფორმულა ან ვინმე თქვას რომ ეს არის სწორი რეაქცია ან ეს არის სწორი რეაქცია. ტილი შეიძლება ან არ შეიძლება ეგეთი რამე. ანუ მთელი აზრი არის რომ ყველაფერი რაც გულწრფელია მისაღებია. და მთავარია მიხვდე რა არის ის რაც შენ შეამწუხებს. ა და ვის რა შველის? და ვის რა შველის? და ესე იგი თემა იყო რა რომ როდესაც იქვართ, რასაც გრძნობთ, ეს პირველი ეტაპი შეგრძნებები, თავის დაკარგვის შეგრძნებებია. აი მეორე ეტაპია, როდესაც რას გრძნობ ამასთან დაკავშირებით, თუ არ განერვიულებს, როგორ ნერვიულობ, ნურს შეცვლი ნურაფერს და ინერვიულე. ანუ ვინ მოგცა აუცილებლად წესი, რომ ნერვიულობ ცუდია. თუ გაწუხებს ნერვიულობა, მაშინ შეცვალე. ანუ მინიმუმ მეორე პოზიცია გჭირდება იმისთვის, რომ ჩვენ ცვლილების გადაწყვეტილება მივიღოთ რა. მინო, კიდევ ერთხელ შეიძლება კარგად ახსნათ მეორე და მესამე პოზიციას შორის რა განსხვავება? მეორე პოზიციაში აკვირდები პირველს და შენს თავში ასე თქო, სვავ კითხოს, რა ემოცია მოგდის, როდესაც ამ ემოციიდან შენ თავს ხედავ. არ აქვს შეიძლება თქვა, რომ არც არაფერი ემოცია არ მოდის და პრობლემა არ არის, როდესაც მე რა ქვია, რაღაცაზე ნერვიულობ, ეს მაძლევს სტიმულს, რომ ვიმოქმედო და პირიქით მიხარია. გარედანაკვირდები. თუ მიხარია, რომ ეს გააძლევს სტიმულს, ხო, მე რა რომ ნერვიულობაზე გადის. შეიძლება ვიღაცამ თქვას, რომ მიხარია ნერვიულობა, არ ვიცი, ეგეთი ადამიანები თუ არიან, მაგრამ თუ ეს არის, აქ ჩერდები და იცი, რომ არფერ შესაძლებელი არ არის და თუ ხედავ რა შესაძლებელია და რაღაცა. მესამეზე რო გადადიხარ ან მეოთხეზე, როგორც იამი, არ ვიცი, რომელზე აქ სხვა კითხვას. რომ ეს ხო ეს შემთხვევით არ არის ხო რა რესურსი ჭირდება ჩემიდან ამ ორივეს ან ჩემ თავს რა მჭირდება აი როგორც ათიავს რაღაცას უნდა მიიღო ეს რაღაცა შეიძლება ჩემი წინაპარი იყოს შეიძლება იმის რა ქვია იდეა იყოს რომელიც სადღაც მოვის არ ვიცი რაღაცა არის რომელიც ჩემში უნდა გაიგვიძოს რომ ეს შეიცვალოს ტრანსფორმაციის ანალიზი პრაქტიკულ დაკეთე ანალიზი ხო და არა პარალიზებული ანალიზი არამედ ცენტრირებულად მაგრამ ცენტრირებულად რომ გულისხმობ ვამბობ გულისხმობ რომ ესე წერლები კი არ მახსენდება იმ არა დაწერა და ანალი პარალიზში კი არ ვარ ვაი ბებია ჩემო რომ მითხრა იგი ყო რაღაც აი ვუსმე ვუსმე ჩემ თავს რა და მე განალიზებ ხო მე რა განალიზება ჩემ თავს კიდე ერთხელ ვუსმე რა ჭირდება ამას ხო ცოტა ტვის დავატან ანუ ეს მას ნიშნავს რომ მხოლოდ ჩემ თავში ვეცეთ რესურს თუ როგორ ჩემ თქვა დახმარებისთვის უნდა მიმართოთ და საერთოდ გმირი აი რა შეიძლება დაიაზრო რომ უნდა წავიდოთ ჩემ მეგობარს ხოლო ვერცდები რა არის და რესურსი არის რომ უნარი ასე ვთქვათ გადავწყვიტო რომ ვითხოვ დახმარება შეიძლება ეგეც იყოს უბრალოდ კითხვას აქვს მნიშვნელობა რომ შენ თავში დასვა კითხვა რომ ასე ჩაკეტილ წრეზე რომ ტრიალე ანუ მაქვს თუ არა ასე ვთქვათ საშუალება რომ გამოუძვრე აქედან და რა შეიძლება შეიძლება ბოლომდე ხალხი საერთოდ ვერ დავინახო მაგრამ პირველი ნაბიჯის გადადგმის საშუალება მაინც თუ მაგ რა არის რა თამაში დამეხმარება შეკითხვის უშუალოდ პასუხი თუ არ მაქვს
მაშინ აქ იქნება რესურსი, ასე ვთქვათ, კითხვა პასუხი იქნება, რომ ამ კითხვაზე პასუხი ვიპოვო და შეიძლება გამოგახვიდე და სხვა განმოძებნა. ანუ თავარი არის უფრო დისტანცირებულად, არა თავდაკარგულად, ობზერვერის პოზიციიდან დაინახო შენ რა მდგომარეობაში ხარ აი ამ ცხოვრების ოდენტრიალში და რეალურად. საინტერესო იყო და დახმარებასთან დაკავშირებით რამ როგორ დავსვა. შესაძლებელია რომ ვინმე დაგეხმაროს აი ამ დროს. Ну, რა ვიცი, ხა რო ვთქვათ, ესე რომ ფსიქოთერაპევტი, ესე რომ ვთქვათ, გამზადებულ რეცეპტს ვერ ამბობ, მაგრამ ხო შეიძლება ვიღაცამ კარგი კითხვა დაგისვას, რომელმაც ისე შეונה გაპოვნინოს რაღაცა შიგნით, რომ ესე ვთქვათ. ან შეიძლება თუ მაინც და მაინც, ხა ჩვენ აქ განცდებზე ვამბობ და იქ არ ვიცი როგორ უნდა დაგვეხმაროს, მაგრამ თუ რაღაცა ფორმულა გჭირდება, ვკითხავ და მეტყვიან, რეალურად. ვერ მაინც შეიძლება. ესე ასეთ ემოციური მნიშვნელოვან რაღაცეებში შეიძლება პასუხი. შეიძლება ვიღაც გახდეს ტრიგერი, აი რატო გვინდა მოგზაურობა, რატო მოგწონს ერთმანეთი, იმიტომ რომ მართლაც ის რაც ჩვენში უსასყრო მოცემულობაშია, რაღაცეებით ვკრიბავთ რა, ეხლა ამაში ამ დროს მართლა ვეთანხმები, რომ რეალურად ეს ის ადგილია, სადაც აქაც და სხვაგანაც რომ ააქტიურებთ რაღაცეებს, რომელიც მე მინდოდა რომ რეალიზებული მქონოდა, ან არ მინდოდა და ვხედავ როგორია ეს რეალიზებული და დავწმუნდები რომ არ მინდა რომ რეალიზებული მქონდეს, ხდები, ამიტომ ეს დახმარება ასეთი არის კი, რომ ფორმაში დავინახო რაღაც, რაც ჩემს წარმოსახვაში იყო. ფოთაშორის ამბობენ ესეთ მაგალითს მოგუყვნენ რომ ასე ვთქვათ ინ შიდა თამაში და გარე თამაში და გარე თამაში არის ძირითადად ის რასაც ფიზიკურად ვაკეთებ რაღაცები ხდება შინ არ ჩვენი წარმოსახვები და ეხლა ეს ბევრჯერ გვითხოვს რომ დადასტურებული არის რომ ძალიან ცხად წარმოსახვასა და რეალობას შორის ტვინი გარჩევას ვერ ახდენს ფაქტიურად რა ამბობდნენ ესეთ მაგალითები ჰქონდათ რომ კალათბურთელების ერთ გუნდს ავარჯიშებდნენ მხოლოდ წარმოსახვაში ჩაგდებებში და მეორეს ფიზიკურად როდესაც გაიყვანეს იქა, ამათ ოდნა უკეთეს შედეგი ჰქონდათ, იმიტომ თავის წარმოსახვაში პრაქტიკულად არ აცილებდნენ იმას რა. ანუ კუნთიც ჰქონდათ ეხა მთლადის კი არა, მაგრამ აი იმ ვარჯიში რო ჩააგდო სამკულიანი თუ რაღაცა, შენ წარმოსახვაში პრაქტიკულად იგივე რაღაცებს ააქტიურებს, რაც ფიზიკურად რო ივარჯიშო. ხო, რაც იწვის მე რა იგივე multiple personality-საც აი იმსაც ხოლმე. შენ თუ დაიჯერებ რო ეგეთი რამე ხარ, თქვა ვიღაც ხარ, რეალურად ის მართლა იჯერებს, ამიტომ ჩვენი შესაძლებლობები ტვინის, ჰა? ოღონ წარმოსახვა კიდე არის რომ აი განმეორებადად და ძალიან ცხადად ანუ იქ აი როგორც წახან თქვი შიგნით უნდა შეხვიდე შე უნდა ისწრო რა სუნი უნდა იგრძნო ხელში უნდა ბურთი იგრძნო დაინახო უნდა ყველა აგრძნობის ყველა ორგანოთი რეალურად ვირტუალურად დილას რო გაიგოზე პუნქტი არ ტიუბება აი ხა უარჯიშებოს რო გააკეთოთ ინტენსიურად ხო დილას პუნქტი არ ტიუბება ხო ხო, და ანუ საუბარი არის რომ და გავხდეთ. ალბათ შენ თუ მაგის ნების ყოფას იპოვი რომ ნახე 2 საათი ვიუარჩიშო ტრენაჟორო. ანუ ვიფ სიტუაციაში. როიყვიო ბევრი ხმა ჩაგერდება. კაი, ეხა ძამი და არც რა დროა? ეხა მინდა რომ გავაკეთოთ კი თუ შეიძლება რომ უბრალოდ დოკუმენტი რომ მოყვანე ბოლო მომენტში რომ მე მგონია რომ მნიშვნელოვანი არის აი ესე იგი როდესაც თუ ის მეორე ნიჭო პირველად რაღაცაზე ძერნაზე რაღაცა გამოცდაზე გადის ყველაზე ტრივიალური რო თქვა აი ეხლა გადის გამოცდაზე ნამეცადინებია მთელი წელი მაგრამ ვერაჩერებს ნერვიულობა და ის უკანა ჯიგარი ეუბნება რომ კარგი რა რას ნერვიულობ რაღაცებს ეუბნება აი მოდი გარეგანში აი იმას ერევნება თავისავში პოულობს რასგან მიცდი როცა ჩემი თავი ნერვიულობს და შეიძლება შენ წარმოიგინო შენ თავზე და ეგ გააკეთო რას ეთქვის მეორე პირველს ვითომ შენ გადიხარ გამოცდაზე ხო კი და მესამე ნუ მოდი შენ და შეგვი მე მეტრო შენ განახმოვანო, მეტრო მაინტერესებს შენ და როგორ არის. მე ჩემს თუ მე მოგუსმენ შეიძლება კლასიკური განმარტება არ იყოს, რადგან ჩემი თავი მეტყვის ის იქნება, რა. მე გამოვშ. ხო. კაი, მონდუნა შევდება შენ. გამოსწრაზე. მარა ნამეცადინები თალე გარდა. ხო, და მე რა. ნუ გამიმარტივე ხო სიტუაციულო. რაღაცა ეგეთი შეკუმშული ის გამიჩნდა.
გამივარ და ვხედავ რას განვიცდი, როცა ნერვიულობ რა, როცა ჩემ თავს უყურებ და ნერვიულობს. მე განვიცდი. სისუსტეს. და რაღაცნაირ მეტკაცრუებას, რომ განვიცდი იმეტკაცრუებას. იმითი რომ ნერვიულობ ხა. არ ვიცი, ამწუხას ეს მომიდა რო სხვა რამ მოვა. და ეს ჩემი მეტკაცრუება არ იქ. ეხლა თუ წავედით აქ. თქვაც უყურებ ჩემ თავს. და ვეკითხები რა სითხოს ეს მდგომარეობა შენგან? რა მის გააქტიურება შენგან ითხოვს? მომენტის განცდა რომ ითხოვს ორთახზე თქვენის გააქტიურებას, თუმცა მყარადო და არ იქცევ. არ ვიცი რა რესურსია, მივიტან და გავიდე თუ იცვლება. შენშიც არ არის, გარშემო გეგონება, აი რაღაცა შემომეკრაო რა. ანუ აი რაღაცა რესურსი იმისი რომ შვიდად იყო, ბალანსის მეცდება. მაგრამ ხონდა ესე. მაგრამ ხა ბუნებრივად მოდის უფრო მეტი სიმშვიდე. რა ვიცი, რაღაცა იმას გავს. ანუ მეორე ნაწილში აურა შეუძიდან ამოსული ისინი. ყველაზე ცენტრალურ ტიპად შეიძლება ისაუბროს ის რომ აი რა ხაბატონა დიდი მეკითხა ფაქტიურად იგივე მომენტია რა სიმშვიდე მოდის თუ ტრანსფორმაცია მოდის ტრანსფორმაცია მოვიდა დაბალანსებ ჩემში იმ რა ისწორებს ამ ტრანსფორმაციას აი ის წყარო რა არის ტრანსფორმაცია ტრანსფორმაცია ნიშნავს იმას რომ მე რო ნერვიულობდი ეხლა უყურებ ამ პროცესს სხვანაირად და ხედავ რომ ეს ნერვიულობა აი როგორც ის უკვე ცდილობ ლოგიკით ახსნა. არა, არა, არა. კი. მეორე მომენტი ხდება, რომ თუ ისე რომ გულში ხედავ. საერთოს უმოცხედა. ხო, ვინ იყავს ინსტანციას და კომენტი. ჩვენი ხაზი ლოგიკურად ერთი გზა არის, რომ ჩემთან უკვე აუ, კომა, ამდენი გამოსვლა ჩაგიარებია რა, განეულებს. ეს ამას უწოდებს. ხო, ჩემთან ძებს ჩაზარდა. კი, ეს მესამე პოზიცია მე არის. ეს არის გახსენება, ხო, ამ დგომარეობაში შეიძლება. მე ყველაზე უფრო დიდ კინოში, რამაც გამომაჩინა, იყო ჩემ თავიდან ამოდიოდი და უყურებდი რას განიცდიდა ის. ანუ როცა ის ნოპი რო იმ გარემოში, სადაც ყველა კილო და სადაც მეც ვწირდი, ეს იყო აი წამიერად შეიძლება გასულიყო, ანუ გამოსვლა შენი თავიდან, გაძლევ სხვა პერსპექტივას რა, ყველა ვარიანტი სხვა პერსპექტივას გაძლევ. ეს შენი რეალობა. ეს გაქცევა არის რეალობიდან, არ არის გაქცევა. ეს ყველა კონკრეტულ შემთხვევაში გადასაწყვეტია. ზოგჯერ ეს არ უნდა გააკეთო, იმიტომ რომ ლოგიკურად უნდა ის უნდა ისწავლო და ჩააბარო ნერვიულობას, თუ დადეთი და ვიყავი ბალანსირებული ვარ და არაფერი მიმოცანია, ცხადია ვერ. მაშინ ნაკლებად ნერვიულობ, თუმცა არ მაქვს მიმოცანია. მე იმ მდგომარეობას ამით ცვლი, შინაგანად იცვლება მდგომარეობა. ეს არის ხუზა, რომელიც მე ჩერეს ფიზიკური თუ ჩერეს უსაყო ფიზიკური დაუკეთებიაში და ის გამოიწვევს შიგთავს. ეგრე არის 100%-ა ეს. ჩერეს ფიზიკური 100%. ანუ ფიზიკური როგორც განწყობა ცვლის სხეულის ენას, ისე სხეულის ენა ცვლის განწყობას. ანუ განებასაც რა. კი, კი. მე მინდა რაციონალურად.
თათო რაღაცას მე. აი არა, დაახლოებით რაღაც მსგავსის თქმინდოდა რაც მარიკა, იმიტომ რომ ეხა ამას რო უყურებ ესე ჩვენ და ჩვენ არ ვაკეთებ. ხო, ხელოვნურად გეჩვენებათ და ალბათ. თუმცა, ნუ თითოეული ადამიანი ალბათ გარკვეულ შიშებს, არ ვიცი, კომპლექსებს, სირთულეებს ჩვენ-ჩვენი მეთოდებით ვებზით და ეს მეთოდები ინდივიდუალურია და ფაქტია, რომ ამართლებს რაღაცა ხართ, ხო? ანუ რაღაც ნაწილში ამართებს, რაღაც ნაწილში კიდევ მუშაობთ და ალბათ გვაგრამთ მეთოდები. უბრალოდ მე ვფიქრობ, ესეთი აზრი მაქვს, რომ მე პირადად ესე გავაკეთებ, რომ სახში რომ მივალ, ვსდი მე თვითონ, ანუ მარტო ამის გაკეთებას, იმიტომ რომ მე თვითონ მინდა ეს იმას, ვიცი რომ არიტყვევი, ხა ვიცი რომ თინიმაც გააკეთა გულწრამ იმაში, სიტუაციაში, რომ გარედან ცოტა არჩა. ჩემზე დიდი სკეპტიკი ამისი, 3 წლის წინ არავინ არ იყო მეგონა რომ იყოს სრული მანიპულაცია. ხო, არა, არა, იმიტომ რომ რეალურად ხა ჩვენ ამიტომაც მოგვეცა ფიზიკური სხეულის სმენა, მხედველობა და ნებისმიერი რაიმე, რაც გრძნობით ორგანოებს შეეხება, ხო, რამდენიც გვაქვს, რომ ამ ეს გვეხმარება ყველაფერში. და ამ შემთხვევაში ჩვენ გრძნობის გარდა და ილუზიის გარდა, რასაც ისედაც ვაკეთებთ ჩვენ ლოგინებში, რომ ჩავწობთ ხოლმე ღამე და ამას ვებზით, ჩვენ ვრთავთ უბრალოდ სხვა ორგანოებს, რომელიც არის ამ შემთხვევაში მხედველობაც, ამ შემთხვევაში ფიზიკურიც, ამ შემთხვევაში ქმედებაში გადავყავს და უფრო მეტად შესაგრძნობია. საერთოდ ამბობენ, რომ აი სომატური, სომატიკ მანდ პირდაპირ ეძახიან, უფრო მეტიც ახლა ამ ქალს ვაპარაკებოდი და კითხე, რომ აი თუ ეგრე არის აქამდე რატო არაფერი აღმოჩენდა. ძალიან დიდი მიმდინარეობა არის უკვე, რომლებიც ამბობენ, რომ სხეულს თავისი გონი აქვს, თქვა, მაგრამ რომ კუჭის ტერიტორიაზე არის აღმოჩენილი გონების უჯრედები, დაახლოებით კატის ხელა. ეხლა ბიჭო, და კატის გონის ხელა, გონის უჯრედები არისო აღმოჩენილიო. კუჭი კატის ტვინი რო არის, ამის ტვინის რაღაცა აი ამ ტერიტორიაზე. ხო, ერთადერთი მე მგონია რომ რა იქნება სარგებელი. ანუ დამოწო ალბათ დროის ის არისო, როდესაც მართო უფრო სხვანაირად შეისწავლიანო. ხო, ყოველ შემთხვევაში როგორც ამდა იყოს ის გმართავს რა გმართავს, თავი ერთი ვიცით რომ ნებისმიერ ურთიერთობაში ვინმე მითხარით რომ სხე სიტყვას მადგი ფარხადებს სხვათა შორის. აა და დაიშიში. მე გონია ეს ფიზიკური ერთხო ისტრესები და შაკრა. მე დავასრულებ და მეტი აღარ ვიცი. აა ბოლოში იცი რა ხო, მე მგონია რომ ამ შემთხვევაში ეს მეთოდი განსხვავებით ჩვენ ლოგინებში ჩვენთვის ვარ და იქ ვაკეთებთ მსგავს რაღაცებს, განსხვავდება იმით რომ როდესაც ჩვენ ილუზორულად ამას წარმოვიდგენ, ფიქრები ძალიან გვეფანტება და კონსტრუქციისთვის ძალიან რთულია ხოლმე, რომ რაღაც დაბრუნდა იმ წერტილში, გადაიყვანო, ანუ ხშირად სამართლებად რთულია და ძალიან გაცრთნილი უნდა იყო ამ საკითხში, რომ ეს მართო პროცესუალურად სწორად და ამ შემთხვევაში ვფიქრობ, რომ ეს რაღაცა ბავშვური მიდგომა, ესე რომ ვთქვათ, უფრო თანმიმდევრული იმ ხალხს, ვისაც არ გვაქვს ეს ნაცრთნევი, უფრო დაგვეხმარება, რომ ვიყოთ თანმიმდევრული და იქვე მივხვდეთ, სად ვუშვებთ რაღაცა შეცდომას. ხო, ეს ხშირად ისეა. და ესეთი რაღაცა მჭირდება, რომ რეალურად მართლა ჩავიდე გუცფერი რო იყო. ეს ძალიან ბუნებრივია, იმიტომ რომ კიდე ერთხელ ვიძახი, ჩვენი ბუნებრივი მდგომარეობა არის კლინში. თავით, რასაც კიდე წარმოვიდგენ. როცა გაიჭედები, რა სიტყვა მოგდით, რომ გაიჭედე, რა უნდა ქნა? იმოძრაო და რაღაცნაირად, ხო? და იმოძრაო არის ფიზიკურად მოძრაობაზედაც არის. ანუ საუბარი არის ეგეთ რაღაცაზე, რომ გზა ერთ-ერთი, როგორც აი ანუ როგორც რეაგირების გზა არისო ფიზიკურადაც უნდა იმოძრაო რა რაღაცნაირად და მარტო ტვინით არ არის ეს რაღაც. ხო, დინო, იქნება ისეთი ანუ ეს პრაქტიკა იმ როგორც დავინახე, კარგია, უბრალოდ მომხდა სიტუაციაზე შემდეგ რო გამიხო და ანუ უბრალოდ მოახდინო გადაფასება რაღაცეების. ინუ პრევენცია არ არის გამოცდილება? გამოცდილებაში გადატანილი უკვე არის. ხო, აი თუ შენ უკვე გააქეთე და გამოღამებია. აი ამ ნერვი, ამ ტიპის ნერვიულობაზე როგორ მოიქეცი და შეაფასე? მინიმუმ ერთი დონიზე ნერვიულობას. მე მგონი ეგ არის პრევენცია, თორე ის წინასწარ განსაზღვრა ეს რაღაცა მოხდება, აბა და ამ ინტერესს რაღაცა კიდე საკითხი.
ხო და მორჩით უკვე თუ როგორ არის რა დროა რაც მინდა რომ გითხრათ ეგ არის კიდე ბევრი რამეა მართლა ძალიან ბევრი რამეა ერთიაც მინდა გითხრათ ეს არის და თუ გინდათ მე კიდე გავხოთ ეს არის არქეტიპული ენერგიები რომელიც ცხოვრებაში გვაინტერესებს ეს არის არქეტიპული გაბედულება რაც არის ებრძოლის ენერგია ანუ ებრძოლის ყველა მოკეთ არქეტიპს რომელიც ახლა ფსიქოლოგიური უკეთესად მოყვებოდნენ მაგრამ იუნგის არქეტიპებს ალბათები მოკეთ ამათ მე გარდაქმნეს და თქოს რომ სამი მთავარი რაღაცაა რასაც ჩვენც ვიხილავთ ხოლმე ახლა რომელიც გვეხმარება ეს არის სინტკიცე და აი ეს მებრძოლის შედოუს იძახიან ჭრდილოვან მხარეს და ნათელ მხარეს ნათელი მხარე არის სინტკიცე და ჭრდილოვანი მხარე ამ არქეტიპის არის რომ თავს გესხმის რა ან ჩვენში ხანდახან თავდასხმა აქტიურდება თუ კი ანუ ასე ვთქვათ მებრძოლის როლში ვართ ან სიმტკიცე რომელიც თავდაცვათ შეიძლება იყოს და თან აი გადაწყვეტილებისთვის ან მოქმედებისთვის ანუ პრაქტიკულად ნებელობა რა მეორე ესე ვთქვათ არქეტიპი არის ლავერს ეძახიან და არის უფრო მიჯნური რომლის თავი ასე ვთქვათ ჩრდილოვან შეიძლება იყოს манипуляция რაღაცა მაგრამ არის სითბო სიყვარული ანუ ის რაც აი tenderness რო ეძახიან ანუ რაღაცა რაც აი სისათუთისთვის შეიძლება გჭირდებოდეს და მესამე ეს ეძახიან იმას რა ქვია ჟონგლიორს რომელსაც აქვს უფრო ბავშვობის პრაქტიკულად ну არ ვიცი რა ჟონგლიორი შემიყვანს მაგრამ კიდე სხვა არქეტიპების დასახელებებიც არის მანდ მაგრამ თავი არის playfulness ანუ სიხალისე რა არის აურად და არის ეგეთი ვარჯიში როდესაც ასე წვეზე დადიხარ აი შუაში რომ წარმოგინო რა შენ ცხოვრება და უყურებ რა შეგხვდება რა ძალიან საინტერესო არის რა სახით შემოდის შენში ეს არქეტიპი იმიტომ რომ მე ცხოვრებაში ვცხოვრ ძალიან გაჭედილი ხარ ან გჭირდება სიმწიცე უცებ შენში რაღაცა აღმოაჩენ რომ აი მე მაგალითად ლომი მახსენდება ვთქვა რაოდე გასაკვირი უნდა იყოს მაგრამ ვიღა მაგალითად მახსენდება რაღაცა ხე რაღაცაზე ან რაღაც არის თქვენში შეიძლება სხვა რამე ეს მინდა და ვაკეთებ და რა ძალიან მინდა ეს არის რომ დუალურობის გაქრობა რო გავაკეთო ეს გავაკეთე კარგი რაღაცაა. მოდი, ვისაც არ განუცდია, ასე ვთქვათ, ვისაც გონია რომ ვერ დაინახოს ვერაფერს, თუ გინდათ ის გავაკეთე. ვისაც არ უგზნია. დიდი, დიდი. ხიძი. შეიძლება შენ შეიძლება ეს კეთილს. ვერ დაინახა, ვერ დაინახა, პრობლემა არ არის. არაფერს არ აძლევს თავს. უბრალოდ თვითონ არქეტიპებს მოკავშირეთ მოიხსნა, ესე იგი საუბარი არის მებრძოლზე, რომელსაც მოყვი ენერგია მებრძოლ, warrior, fierce woman, ან რომელიც არის სიმტკიცის ძალის ენერგია შენში. არქეტიპი ანუ როგორც რამე იდეა სამყაროში, რა რეალურად ამ ფერია კაცობრიობის მანძილზე, როგორც აი დაგროვილი ენერგეტიკა აი ამ სიმტკიცისა ესე რომ წარმოგდგენ, რომელიც ნებისმიერი ფორმით შეიძლება გამოგეცხადოს. მეორე ეს არის სითბოს სიყვარულის რაღაც სისათვის გარსდა შენში. და მესამე ეს არის სიხალისის რაღაცა ბავშვობის კარგი განწყობის განსხვავება მეორე მესამე. ხო. ეხლა გვაქვს ეგეთი ამოცანა. ხე ესე ვთქვა რომ მოვდუდეთ და გვაქვს ორი ვარიანტი. ან ეხლა უნდა რაღაცნაირად ჩავწვეთ იმ მდგომარეობაში, როდესაც გონით არამედ ხელს მოусმინოთ და გვითხრას, ან ამ მდგომარეობაში უბრალოდ უნდა ვიაროთ, შენ უბრალოდ უნდა აქ იყო. და დაინახო რამე თუ დაგენახება რა ამ რაღაცაიდან ერთი ხო შამიო დაგენახება მაგრამ თუ არ დაგენახება არ აუშავს სამ იქ არის თვითონ დავიღე ოღონდ ეხლა თემა არის რომელიც შეგვიძლია ხო ანუ სამი რაღაცა გაიგო მე რა სამი ფაქტა ვიდო წრე შეგვიძლია წრე არის უბრალოდ აი ასეთი წრე და როგორც ცხოვრების წვე რეალურად და შუაში შუაში ნუ როცა მივაგრე შუაში რაღაცა რომ დადიხარ დაინახავ ან ძალის გამოვლინებად ვინმე ან ხალისის გამოვლინებად ვინმე ნინ რო არია რომ ვერ დაინახო აი ეს მაინტერესა და დავდგეს დაინახო ესე თუ რაღაც მედიტაცია ანუ რატო დავდივართ ეს მაინტერესა ეს ერთი რო აქ არის ხან ცოტა საჭიროა ეხლა დავდგეს ეს სიარული არის ეგეთი რაღაც რომ მე იქ ასე ვთქვა ჯერ ერთი არის მდგომარეობა როცა იმაში არ ხარ და არის როცა ხარ მე ესე გამოდიხარ იქიდან და ხარ ანუ და მე არის რომ ამ სამივეთი რომ აივსები შუაში კიდე უნდა უთხარ რომ აივსო სამივეთი და მე არსებული სიარულით კიდე საინტერესოა სხვა რამის დაინახავს თუ არა აკა შეუნდა მაგას ეხა შე რომ ლაპარაკო სასწავო აღარ ვიმიო ხო შენ დიახ აი
ადაპტირებას გამისტით და ისეთები გავხდებით, როგორც გაჩერებულზე სიმართლე. ბავშვი წარმოვიდგინოთ. ეხლა ერთი პირველი აუცილებელი მომენტი არის, რომ რაღაცნაირად უნდა აუ ბოდიში, მაგრამ იდეა არის, რომ დავინახო ის რაღაცა. აი, იდეა არის, რომ იგრძნო, იგრძნო ეს ენერგია. გამოგესალმებით. ეს ამ სხვა სხვა ენერგია იქნება. თუ რამეში გამოვლინდა ხო გავრი? რა სახით სიგურიტკიცე, მეძოლი, მიჯნური თუ ლავრა როგორც დავაცნე და ესა კლოუნი ტიპი რომელიც არის ბავშვი, რა სვალისი ისა გაკანებულ პოეტიანი. ვიტყოდა, იქ მე პიქნერი სიბზნესა და ვიტყოდა. იდეაში გამოდის რომ ამ სამი სიბკიცეშია. აა, ვიტყოდი ბავშვი და ბებიოი. ხო, საიდან ჩამოვიდა? ორი დამატებით კიდე არქეტიპი არის. კი, ორი არქეტიპია კიდე. ყოველ შემთხვევაში სიბზნის არის ბცენი არის. რომელიც ანუ როგორც აი ქოლს რა სიძახტო ეგეთ რაღაცას უსმენს. აი ესე მეფე, რომელიც ამ შემთხვევაში ანუ ამ შემთხვევაში ხესის მიხედვით, ანუ რომელიც მართავს. მეუძულსა და მეფეს შორის განსხვავება ის არის, რომ თქვა, მეუძული რაღაცა მიზანი აქვს და ის უნდა შეასრულოს და მეფის შემთხვევაში შეუძლია უბრალოდ ეს მიზნები თვითონ დასახოს. და შეიძლება იმას ჟონგლიოს, ანუ მისი ნიჭი ასე ვთქვათ, ნიჭი არის იმაში, რომ შეუძლია გარდასახვა. ანუ მას შეუძლია მაგალითად ერთ ხერხს მაგალითად მეფეს გარდაისახოს, შეუძლია მაგალითად ნებძულად შეუძლია ძენის პროცესში გადავიდეს და ანუ ეს არის რაღაც ცენტრალური ფიგურა, რომელიც ვთქვათ ამ სხვადასხვა როცა დაჭირდება, იმაში იმას გარდა ისახება და ისე ეს არის ის განსხვავებები, ამ ხალხმა რაღაცნაირად აიღო ეს ყველა და თქვა რომ სამი თავარია რაც ჩვენს განსხვავებაში უფრო გვეხმარებაო, ეგ არის რომ ესე სიმკიცე უნდა კონდეს, რომ ეგ უფრო სრული წარმოქმნა ნამდვილად. მე ხალხო თან მე ტრენინგთან მართებაში გამიძახი იქ ეს გავიარე მაგათობენ. ძალიან კარგი დამატება იყო ამბოჩი კარი კიდე მართველიც და ის სუბტამად ბატონო, გემზე ისოვანი არის, რომ ხეთქმული კონდეს სწორედ. გარშეიდაც კიდე ისქეით, ანუ არიწვეთ რა. ანიჯეთით, ანიბეთით რაც კიდე ისქეა. შეიძლება კიდევ რაღაცა რო იყოს ჩვენთან. ხა, ნოვა, მოვიდა. ხო, გეშინი, სა გეშინია? ხო, არა, ცავას. აა, ვიყოთი იყოს. ხო, ეს. არა, არა, კიდე ისაა. Secure არის. ხო, ეხლა ხო. ხო. აი, ანუ ძალიან მეტაცი ხა ჩვენ ახლა თავარი არის ერთი რამე რომ არიკა ზუსტად ჩემს ისეთი ამის ფიქრისგან ცოტა დავიცავთ ამ სოფოსაც ხო რომელსაც არ უყარს ფასი რაღაცები მიეღოთას ისინი ფეხები რომელიც გიბათ ამ ცოტას ფიქრობ მარტო იმ სიმძიმეზე რომელსაც აწყობთ იატაკს ხეთხათ, ანდგახათ და სუნთქავთ. ცოტა ხანი ყურადღება მიაქციეთ აი ამ სუნთქვას, რომელიც გარედან შემოდის, სხვირი ჩადის კონსტრუქტორში. მიიღება თქვენი ხელები უფრო მძიმეა. Yeah, I'm not good.
არის, ან რა არის. რომელიც ამას გახსენებთ, არავისაც მოაქვს ეს თავში. ფიზიკურადაც გამოხატეთ თუ შეგიძლია. როგორ გამოიყურეთ? Ესაც გინდათ რომ ეს გააქტიურებთ თქვენში. თუ შეგიძლიათ გამოხატეთ ეს რაიმე მოძრაობა. Бундит твенс сумткос да халисис бавшуробис сицоцле парсавсианобис гахсенобисас рашемодис твенш квиншемодис цадето айшукнис камухадет ეს ენერგია მოიტანეთ ყველამდე. მე ისრას ვიგზე, მე მაგის იმედა რომ ეს რაღაცები არ გავაკეთე, მაინტერესა და ისეც ვიგზე. ისე თქვენ. ანუ ეს რა გამოხატე, მაგრამ გონები ფიზიკა ისე თქვა. ანუ ისე მე წარმოვიდგინა, ანუ არ შევედი რა ამ თქვა, არ დავიერე და ეს. აუცილებელი არ არის, მაგრამ ის გამიდა თუ ამას მოსიჯავ, რეალურად შეიძლება უფრო ისფერი რაღაცები იყოს. შეიძლება შეიძლება თქვა, რომ შეიძლება თქვა. დიდ ასე თქვა, არ არის ატვილი. შეიძლება. აუდიტო, ცოტა. აუდიტო, დიახ, შეიძლება. ამ ნინა, ეხლა ხომ ზეკათემ არ ვაფროლე დაგიხან, მე ეცადე გასები სიძლიერე ტიპსები აი აქამდე. სიმონო აი თავში აქამდე აისო. კოჭაპის არის ახო. მე ეცი. და ტიპსები აქამდე და უბრალოდ ამენები ლაზერები და სპარტიში. ამ პროცესში დაგიხარ დაინახავინა სიმონები. ა? იცვლება როლები? ხო, შეიძლება ერთი ტიპ. არა, ეს მე მაგრამ და ეს დადიხარ, იქნებს გავაკეთეთ, ეგ არის პირველი რა შეკვება, რა ვიცი, შეიძლება შეკვეს ისა, ისა, ისა. ნუ ვინარი, რა საფეთ შეკვდა. და რა, რანაირია. თანმიმდევრობას აქვს მნიშვნელობა პირველი რა შეკვება. მაგრამ უმეტესად შეხვდეთ, მო მებრძოლი, მე რა ის მნიშვნელობა და მე რა ბავშვობა. არა, მე შეკვება, მე რა. არა, ეს არის. ძაფი მე მაგა. ა მე ორი შეგვიძლია ერთი არა. ეგეც კაია. ეხლა მიყვით ნახეთ, მაგრამ მანამდე ხო, მე რამდენ მაგა ფაილები დახუჭეს პროცესში. არ ვიცი ეს ფიზიკური გამოვლენა თუ ანუ ზოგადად ციგნე არ შემჩნევია რომ იყო. და ამ შემთხვევაში მქონდა მარცხენა მხრიდან საშინელი თავბრუსხვევა პირველ ორზე. მაგ შემთხვევაში ვიტყოდი რომ ამ შეხედეთ ექსელს ან მე მგონი რომ რამე ასე აქვს საინტერესოა და ნეტა რა მინდოდა არ ვიცი დავაკვირდეთ ასე ან თავად პრინციპი არის რომ ყველაფერიც არის ანუ კიდე ეს აქ არ გითქოს რომ ეგეთი 4 მანდღა და ეხავე დაგიბრუნდებით რომ ყველაფერიც ხდება ცხოვრებაში ხო რა გავაგდოთ ზუსტად ესე იგი ვამახინჯებთ შლით
ანუ რაღაცნაირად ვინახავთ, ანუ ზოგადი პრინციპი ტვინის მოქმედების ხო, deletion, distortion და მესამე რაღაც ქვია generalization. განზოგადება, ანუ რაღაცებს ანუ ანზოგადებთ, ანუ შლით და ან ვამახინჯებთ. თემა არის ეგეთი, რომ შლით რეპლიკაციას უკეთებთ თუ შლი ვივიწყებთ რა, ვივიწყებთ. რაღაცებს ვივიწყებთ. რაღაცებს ვანზოგადებთ, რომ ეგეთები რო შემხვდებიან, ეგეთები იქნებიან, რაღაცის ფერტვალები კარგია. ან ვამახინჯებთ, შე რაღაცას აკეთებ და ჩემთვის ის ვაფშე სხვა რამეს ნიშნავს რა. ხო და ეგეთი მანტრა მირჩი აი ყველაზე უფრო შემოსაყვარელ მაგაცმა ამერიკაში რო არის, რომ ოთხ რაღაცას ამბობს ხოლმე და ჩემთვის ასეც გახდა ძალიან საინტერესო, ასე ვთქვათ, სტრატეგია ცხოვრების. პირველი იძახის, რომ რაღაცა რო ხდება, ეს საინტერესოა. ან პირველი რითაც უდგები არის ინტერესი რეალურად რა. აუ, ამან დამანგრია, ამან რაღაცა, ამან რა კარგია რაღაცა, თავს კი არ გარგავ, ეს საინტერესოა. დარწმუნებული ვარ, რაღაცა აზრი აქვს ამას. ანუ I'm sure that makes sense. რაღაც იმკურნება, ან რაღაც იღვიძებს ჩემში. თუ კიდაც ეს იყოს სიმპტომი ნეგატიური, რაღაცის გამოხდება ეს რა, წარმოუდგენელია, ანუ აბსოლუტური უარყოფითი მიზანი არაფერს არ აქვს ამ სამყაროში. ჩვენ რადგან განვაგდებთ ამას, იმიტომ ის მეორდება და რაც უფრო განვაგდებთ, უფრო მეორდება და მეოთხე რასაც აკეთებ, ეს არის რომ ეუბნები welcome. მოდი და გამაგებინე რა გინდოდა. That's interesting. I'm sure that makes sense. რაღაცა იკურნება, ან იღვიძებს და welcome. უფრო ეს ახალ თეი პროცესია. ეხლა რა შეიძლება რაც უშვებით ამ ენერგიას. ამ ენერგიის იყენებენ ისე აი ამ კვარ თერაპიის ეს ანდრო შენ გასწირო თქვა. თუ იმ ინიმერში ხარ. ხო და მაგალითად იყენებენ, როდესაც რთული რაღაც და გადასაწყვეტი, მაგალითად ტაიმლაინ თერაპიას, როდესაც გამოიყენებს. ხო, დამეწინეს არის. ხო, რაღაც იგუძებს და ვერ. აა, მაგალითად ეგეთი რაღაც იგუძება ამ იგუძებს შემში. ანუ საწესო მდგომარე რომ ჩემ დასანგრევა დაგმოდის. თუ გინდა ზოგადი ნეგატიური აქვს, რაღაცის შესამჩნევად მოდის, რომ ჩემში რაღაც ტრანსფორმირდეს. და რა არის ეს? სანამ განვაგდებ. თუ ფუნდამენტალურად მე როცაც პირდაპირ მივაწებებ რაღაცას და იმის გარდა არ აქვს საფუძველი და აი ეს ამის გათავისუფლება, თავისთავად იმის საშუალება, რომ არსებობს სხვა სიმართლე, აი ეს. ხო და რას ვიძახი, რომ მიზნის მიღწევისას გამოიყენება, აქა გაგიკეთები და მართლა არ ჩაიმად რაც იყო მაგრამ იქ ამეთ და შეგონდა ეგეთი რაღაც, რომ რაღაცა მიზანი გაქვს და როგორ შეიძლება ეს ენერგიები ხანდახან გიგიტკიდე. არა, უშოთ ჩვენ გვესწრო. როგორ შეიძლება რომ ეს ენერგიები გამოიყენო, სად როგორ უნდა, უკეთ ხანდახან უმეტესად ვერ ვარქნოთ სახელს, რა გჭირდება იმის, რომ კიდე წინწავლი, კიდე რაღაცისკენ გავაცნობიეროთ ან წინწავლი. ხანდახან ეს არის ნებელობა, სუფთა ის არის. ნებელობა, გული თუ ესე ქვია, აი ეს რაღაც ბავშვობა. ეს მისა ეს მოგაქვს ამით, ანუ საუბარი არის რომ თუ მე ამ ენერგიების მოკლედ შეგვიძლია ტვინით კიდე ერთხელ თათო წაღარასაც ამბობ და აი ამ მიზნისკენ მიმავალან არ ვიცი რამე პროცესში მიხვდე რომ ეხა მე ნება მაკლია და მოდი ეხა როგორღაც მე გადავწყვეტ რომ ეს გავაკეთო და გავაკეთებ რაც ხშირად გამოგდის, მაგრამ მეორე გზა არის ეგეთი რომ ამ პროცესში თუ კი შენ ეს ყავს უკვე შენ პატარა ეხა მაგალითად ვიღაცას ვემუშავებდი და იმათქვა რომ აი ხო მე ის ვებხი მყავსო და იმას რომ ვეფერებიო მაშინო მიაქტიურდება ისო და რაღაცა თავის პრობლემაზე მუშაობდა და დაიწყო ამის თამაშ ყავდა თუ წარმოსახსნა. ანუ ეხა ეს რაღაცა ლომი რომელიც შეიძლება ნება არის რომ მე წარმოვიდგინე რომ რაღაცით რა ვიცი სადღაც გვერდით დამყვება და ყოველი იმ დროს ცოტა სიგიჟეს კი გავს იდეაში მაგრამ ან ტვინით აკეთებ ამას რომ აბა ჩემ თავს მოკეთ რაღაცნაირი ტრიგერებია რა ადამიანს ხო ყოველთვის თვის შეთაგონება ის ადვილი არ არის ყოველთვის რომ პირდაპირ ტვინით გავაკონტროლოთ ესეც ტვინის თამაშია მაგრამ უბრალოდ ეხმარება რაღაცა ისინი რა აი როგორ თქვა სათამაშო რო რაღაცას გააქტივირებს ეგეთი რაღაცეებია ხო და თან თუ კი სხეულთან დააკავშირებ ან შენს ემოციასთან დააკავშირებ კიდე უფრო მეტად იბეშდება ანუ მოკეთ რო ვთქვა ეს არის ჩვენი სხეულის გონების ან ჩვენი არსების ის სფერო, რომელშიც შესაძლებლობები არის. ჩვენ შეგვიძლია რომ ესე ვთქვათ, უგულებელ ყოფთ და ვთქვათ რომ როგორც აქამდე ვიყავით, ძალიანაც ნორმალურად ვიყავით და პრინციპში რა ვიცი, აქამდეც მოვედით და მართალია. ან ვთქვათ რომ რა საინტერესოა, ნეტა რა ხდება იქ. სხვა მეც ჯერ არაფერი იქ საჭირო არ არის.
ცხადია, რომ იქ არავის არაფერს დაჯერების არაფერი აუცილებელი იგივე არის, რომ გინდა თუ არა რაღაცა რელიგია მოგიტანი დაიჯერო. არაფერი ეგეთი აუცილებლობა არ არის. ისი გაზიარებაც მე დღეს მინდოდა, ეგ არის, რომ ესე იგი, რომ ჩვენ თვითონ ჩაგვებდო თავი მდგომარეობაში, როდესაც პირდაპირ განვიცდით, რომ მდგომარეობის საწინააღმდეგო მდგომარეობაც ჩვენთვის მართლაც ჩანს, და ეხა მინდა რომ გავაკეთოთ. ორივე სიმართლეს განვიცდით და არც ერთი სიმართლესაც განვიცდით. ეს ოთხივე მდგომარეობა შეიძლება რომ ჩვენ თავში განვიცადოთ. თუ ამ მდგომარეობას ჩვენ თავს გამოვცდით, ეგ ნიშნავს, რომ ყველა ნებისმიერ სიტუაციის მიმართ ჩვენი დამოკიდებულება ძალიან მოქნილი ხდება. და ის კიდე ცხადი არის, რომ ვინც მოქნილია, ის გადარჩება, ასე ვთქვათ რა. სიხისტე არ ჩვენის. ბოდიში ის აფრა, მე ჩემი კითხვაზე ცოტა დამაკლო პასუხი რომ აი იქ რომ ტრიალის ამბავი რო იყო. ხო. პირველ როდესაც თქვენო რა აზრი მოდის, ან ვინ მოდის ძალაზე, ან აგრესიაზე, ან რაღაცა, ხო? ეგ არის რომ დაინახო უბრალოდ და გაიც გაცნობიერო. დავინახე ეგრევე მახსოვს ნული კლასი, სადაც უფრო ესე იგი სახლიდან რომ მიდიხარ, პირველად რომ გადიხარ და სახლში რომ ესე იგი ადვანჩი კი რომ ხარ და ყველა რომ თავს ქებლება და პირველი გარესამყაროში რომ პირველი აგრესია რომ დაგხვდება, ანუ პირველი ეხა სულ ლოგიკურად იხსენე ყველაფერს. შენ ტვინიდან იხსენე. შენ თავს რომ მოიხსენე. იქნება რომ ვიცი ის ადამიანი, ის ვიცი მახსოვს ყველაში რომელიც მოხდა. გაიხსენა. გაიხსენა ყველაფერს. ეს ხო პირველი მომენტი, როდესაც ფორამია ეგ. როდესაც სიაზღე იხსენება. აა, ტივილია რეალურად, რა ის ტიპი გამიჩიტა ეხა. ოკეი. მე შემდეგი გამიჩიტა. იმიტომ მე რო ამას დაუბრუნდა ეს ტკივილი შემიძლია რამის დაუსრულებლად უკვე რა ვიცი არა ეცადე ოღონ მე რაც თქვი ის იყო რომ ტკივილს კი ამიხსენებ პირიქით პოზიტიურ ძალას იხსენებ შეიძლება შენთვის სიმტკიცე ძალა ძალისისა აა ეგი კოსიმტკიცე ძალაში იყო რომ ის მე წარმოსახვაში მქონდა კობე ეხა გამახსენდეს რაღაცა ვიღაცა კარგი ვინც დამიცვა, მაგრამ რომ გამთავისუფდე ამ ფიქრისგან, მოს სხვა სიმბოლო შეიძლება წარმოიდგეს. ეგ ნელპის მეთოდი არის. ნელპი არის გასაწყობი თვის ყოველთვის, მაგრამ ეთრის განცდა გამჭირდა, რომ აი როცა სიმტკიცე დამჭირდება, აი მგონია რომ ისევე წარმოიდგა. ხო, კიდე ხო გამოგიოდა ამის ფისად. ხო, აი მიხვდი რომ დავუვიდე. ეხა ძალიან მინდა ამის კარში ამდა რომ დავიშალოთ და რომელი საათია თქო? 21 საათი და 21 წუთი. ესე იგი მინდა რომ ის 4 საათი გავაკეთოთ და ერთი რამე აუცილებლად უნდა გავაკეთოთ, როგორ მეწინააღმდეგებით ან აგრესიას ან რამეს რაც ჩვენზე მოდის. ძალიან საინტერესო მეთოდი არის და მინდა რომ ვიღაცა ვისაც ამას მოსინჯოდინდა გამოგვიგებთ. მოდი. ესე არის ორი ხაი, ჩვენ ხო ამბობთ აი ეს პრინციპი ხო, რომ მოცნაურების ძალას იგნებს შესაბამისად. ეხა ეს მეთოდი ფიზიკურად, ლოგიკურად რომ ამახსნევინოთ, რაღაცა მაგალითებს მოყვებით ალბათ, მაგრამ ეხა მითხრა რომ უბრალოდ ფიზიკურად ეს ვიხსნოთ. პრინციპი არის ასეთი, როცა ჩვენ ცენტრირებული ვარ, მოკლედ მე დავდგები, შენ მე მაწვევი და რაც შეგვიძლია მეტად მაწვევი და მე ამ ძალას გარდავქმნი ჩემს ძალად. და მე მე შენზე გავაკეთებ და თუ იგრძნობ განსხვავებას. პირველი ვარიანტი არის რომ მე გავარ აი ქრეშ მდგომარეობაში, მომაწექი უბრალოდ. და მე თვითონ მომაწექ ჩობები. და გავარ. ჩემი გადაგდება არ არის ძნელი. უბრალოდ, იმიტომ რომ გაცანობა ყარად ვიდგე, ძალა ძინავდებობას გამოდი გადავარდები. ეხა შევეცდები რომ ვიყო ესე რა ქვია, უფრო მოდუნები მდგომარეობაში და შენ მომაწექი და ნენელა გაზარდე და თუ რამას იგზონ შიგნით. ძალიან გაწუხდა. მე ამაში არ ერთხელ გავაკეთე და თუ გადავარდე და თუ შენ შეიძლება. და ამას რამას და მე ძალიან მომწონდა. ა შენ თუ იგზნობ აი ვიღოს და არ მინდა. დავაშა. გაკა. შენ მე მოკეთ მაწვი და ნენელა უფრო და უფრო მაწვი და რას იგზნობ იმას მე მოყევი. კარგი. ვიცი ჯერ არა. მე ჯერ გა. კეთილი. და ცენტრში შევიდე და
ჩემი ძალით ვერ რაც იყო რაც ეგ იყო რა. მე მჭირდება რომ შენ გიგრძნო რა და უცებ როცა ეტაკები მაშინ ძაან ხდება. მეორე ვარიანტი რამაც აუცილებლია რაც არის მეორე სქია რივერი როდესაც მოწინააღმდეგეს რა ქვია ენერგიას კი არ გარდაქმნით არამედ უბრალოდ ატარებ. მე მგონია რომ მათ კი არის ეს მომატება, იმიტომ რომ მე ზუსტად იგივე იქაც მომატება გადავარდები, არა კი არის ერთი რაღაც რომ შენი ყურადღება შენს ძალაზე არ არის და შენი ძალის წინააღმდეგობა. შენი ყურადღება არის მთელი შენი ძალა გადმომახ და მიწაში ფესობით გამახ რა. თან გრძნობ კონტაქტს რა. თან შეთანაც დაიწყოს ისიც შეიძლება. ეს ფიზიკური. ეს ფიზიკური ასეთებია. ა ფიზიკურად უცა ვიღაცა ეს მიდაი აი თვარი. ეს მეთოდი არ არის მარტო ფიზიკური, ცხადი. ეს არის პირველ რიგში ფსიქოლოგიური ძალის. ეხა იქ კითხავსაც ვსვავდი რომ ასე ვთქვა როგორ რა კონტექსტია, მაგრამ პრინციპი არის ეგეთი რომ წინააღმდეგობა შენ ცდილობ რომ დახვდე და უპასუხო, თუ იმ წინააღმდეგობას გარდაქმნი რამენაირად შენ სწავლას. ყოველ კონკრეტულ სიტუაციაში, რა თქმა უნდა, ეს კონტექსტი სხვადასხვაა და მეთოდი შეიძლება სხვადასხვა იყოს, მაგრამ მენტალური რუქა, რომლითაც ამას უდგები, არის რომ მე რა ქვია, ხელის გადაწევა არ არის, ერთი ეს არის მენტალური რუქა, არც ვინმის დააგდებს არ არის, არამედ ასე თქვა, ჩემთვის გამოყენება, ეს ძალად გამოყენება სხვა შორის არ არის რომ დასცინო. დასცინო იქნებოდა და შეძნაობდება. ძალა იქნებოდა რომ მასში რაღაცა ისეთი დავინახო, რაც მე მაძლიერებს რა რამენაირად და ჩემი სიმშვიდე მე ამას გამოიარიხდება.
აი გამტარობა არის მეორე ვარიანტი, როდესაც აი ვინმე რომ მოდის ძალა, პირიქით დავას მატებს. მატებს ძალას. ან ჩემი მოწოლა, მოწოლა კი არის თქვენ ხსენებს. ანუ ნეგატივი გაძლევს ძალას, აი კიდენ წამოსული ეს რაღაცა. იმ ძალას მე ვატრანსფორმირებ. ოღონდ ვატრანსფორმირებ სიმშვიდეში. სიმშვიდეში, ოღონდ ეს მხოლოდ მიიღწევა თუ კუნთები არ მაქვს დაჭიმული და ეს კუნთების დაჭიმო არის ფიზიკურად, მაგრამ სინამდვილეში გადატანითი მნიშვნელობით ძალიან ბევრი ინდიფერენტობა იყოს, ეს. აი, ესეც მაინტერესებდა. ინდიფერენტობა დროს წაგაქცევენ, იმიტომ რომ ვერ ხარ მაშინ აბოქსელი გასწორება. არა, იმაზრის მიმართ და ინდიფერენტობას შორის. ინდიფერენტობა არის, აი მოდი ფიზიკურად მეორე არის ფიზიკური თვალსაზრისით. ხო, მეორე არის რივერს ეძახიან, როცა იცილებ რა, ცოტა ეგ უფრო გავს ინდიფერენტობას. აი ხანდახი დამარტყი ხანდახი. არა, აი ესე და აუცდები, ანუ თითქოს, ანუ ხელი რო დამარტყა და ვეცეკვები რა, ეხა აქეთ დამარტყე. და გადაგებს სხვა რაღაცაში. ანუ ვიცილებ რა ეს ენერგიას, აი ვიზუალურად რო წარმოვიდგინოთ. ეს დახომით ესეც არის, ეს წამი, ეს ხელი გამიშვიდე, ეს რაღაცა მეჩხუბე რა. არა, ეს ხო მეჩხუბები და აი დახომით ფიზიკურად არის იგი და საინტერესო პერსპექტივა. როცა აქედან დაუდგები და შენზე არ ხდები, ანუ აი რეფორმულირება არის. რეფორმულირება. რეფორმულირებაც არის, ოღონდ კიდე როგორ რაღაცა იცი რომ მას არ უდგები წინ, აი არ ღებულობ პიროვნულად თუ ეხა დავჭრით, ამას ალბათ ეგრე გამო ჩემი აქვს, ამას ბევრი არ გულჩენია, მაგრამ ჩემთვის ეს ეგეთ რამეს ნიშნავს, რომ პიროვნულად არ ღებულობ, რომ მე ამან, ანუ მე არ მანგრევს. პირველი ამას ეს გადაწყვეტილება მაქვს, რომ რაც არ უნდა მოხდეს, ამან არ დამანგრიოს. ანუ მას არავის არ აქვს გარეთ არც უფლება, არც საშუალება, რომ ჩემი ფიქრების ნაკადი შეცვალოს. თუ მე თვითონ არ მივეცი უფლება, რომ დამანგრიოს, ვერავინ ვერ დამანგრევს. პირველი გაწყვეტილება ეგ არის. თუ კი რამეს მეუბნება, ესე იგი ცდილობ ვიპოვო რის გამო მეუბნება, იქნებ რამე აზრიანია ამ ყველაფერში. სასარგებლო ჩემს. სასარგებლო. თუ კი სასარგებლოს ვეძებ, უკვე ჩემი ძალაა. და ეს არის როიდეთი მოშორებული? მეორე არის, როდესაც აი სრულიად აუტანელია სიტუაცია და ისეთი აგრესიებია, მაგ შემთხვევაში ინდიფერენტულობა ჩემთვის შეიძლება არასწორი ინტერპრეტაციას ვაკეთებ, არ ვიცი ის როგორ არის, მაგრამ მე ეგრე ამოქვა, რომ ეგ არის, რომ უნდა გავატარო საერთოდ. ამდენსაც აღარ ფიქრობ რა. აი ხა ზოგ შემთხვევაში ჩემთვის რა იყო კარგი, აღარც მაინტერესებს, იმიტომ რომ აი უკვე აშკარა არის, რომ ამაში რესურსი არ უნდა დავხარჯო. ამ შემთხვევაში ერთადერთი დათავდეთ საშუალება არის, რომ ამას უნდა ეცეკო რაღაცნაირად, რომ შენ გაატარო ეს. შენ თუ დაუდეკი, მოკლედ მან თავარ პრინციპი არის, რომ წინ არ უნდა დავხარჯო. შიკი არ უნდა გაატარო, უნდა აი შენს გარეთ. არა, შიკ თუ გაატარე, ამიტომ მახვი გარედან. არა, გარედან. შენ აიციო, აიციო. ამიღებული შენ. მიღებას ნიშნავს? აა, ის პასპორტიდება. ანუ არა მიიღება, არამედ შენ სასიკეთე. პირდაპირო მიიღო დაგანგრევს, ეს არის პირდაპირ. აი აქ მიყენია ტრანსფორმატორი, ასე ვთქვა, გარდავქმნი და ჩემი ძალად მოდის რა. აი შეხების თანავე ჩემს ტრანსფორმირებას, ხო? რა ხდება მაშინ, როცა ეს ძინავდა როგორც ფარული ისე. ტექნიკა მაქვს, რომ იმ ჩემ თავს ვარქმევ სახელს. მაგალითად, რომ ის მე შენი თავი, შენი თან დაკყავს შენი თავი და შენ თავს, აი შენ თავს უმპოვი ადგილს. მაგალითად, ვიღაცა ვინც ასეთია, იმას ხო ასაკიც აქვს, ხასიათიც აქვს, რაღაცა რო საერთოდ ნათი აქვია თუ არა, ეგეც იცი რა, შეიძლება სხვისი ხმა და ის არის. და იძახი რომ ეს არის აი აქ, მეუბნები რომ საინტერესოა, რასაც მეუბნები, მე მგონი რაღაც აზრი აქვს, მოდი გავიგოთ, ჯერ ველკამს ვუბნები, მოდი ჩაი დავიოთ ერთად მართლა. და მე აი ამ საუბარს გარდაქმნიშენ ძალად რა უნდა და ის ხანდახან თუ კი მოეფერე ზოგჯერ იტყვის რომ არაფერი აღარ მინდოდა შენთან დალაპარაკება მინდოდა მაგრამ თუ ძალიან აგრესიულია მოკლედ შენ თავში არსებული აგრესია რაც უფრო ძლიერია მით უფრო მეტი რესურსი აქვს შენიდან წარმოებული და მით უფრო შენზე ზრუნავს ამდენი ხარ თუ არ გაქრა ა სერიოზულად ვიცახი ეს ერთხელ გავაცნობიერე კინამან გავგიჟდა თუ კი ჩვენში არსებული რაღაცა რაც ჩვენ გვინდა რომ გავაკეთოთ. ამდენი წელი არ გაქრა. წარმო და თუ პირველ თუ დაუშვებთ იმას რომ რაღაცები რაც ხდება სასახად ნეგატიური არ არის და რაღაცის მოტანა უნდა და თუ კი ამდენი წელი ჩემი ძალიან დიდი წინააღმდეგობის მიუხედავად არ გაქრა. პირველი რამხელა ენერგია არის მასში ინვესტირებული, ანუ როგორი ძლიერია და მეორე როგორ ძლიერად უნდა რაღაცის შეცვლა ჩემში. საწყალი მართლა ესო გავაცნობე რომ გავსკდი ტირილით. ის უნდა მიიღო სხვა არაფერი გზა არ არის.
შვილი რო გთხოვს რომ მომეფერეო და სულ რო აგდებს ახლიდან ერთხელ რომ მომეფერები ის ხო აი ხო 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 გააქ ეს განცდა რომ აი შენია ის შენ თავში არსებობს რა просто ჩვენ არ გვესმოდა რა უნდა და რაღაც მაგარი ა თუ ესე არ აღმოჩნდა შეიძლება სამომავლოდ შენ თავი არ უნდა მისცე იმას ჩვენ არ ვამბობთ რომ უნდა მიეცე როგორ ის უცხო და ის მესამე ანუ სხვა გარეპირი რეალურად კარგად ჩავა შენი აღქმული მესამე პირია ნა შენ აქვს საზღვარი საგარეთ მოუნდა არ უნდა მისცე შენ თავი მესამე მხარეს ნდობის ნაწილში აქვე უგნებოდი რომ მანამ სანამ არ მოსინჯავდა შეიძლება თუ არა ანუ ეს ყველაფერი შენ თავთან ბევრად უფრო ადვილად მუშაობ ადვილად პირიქით რთულად მუშაობ იმიტომ რომ ადვილია შენ თავი გადაარწმუნო რომ არ გააკეთო რა მოკეთ მაგრამ იმის თქვა მინდოდა რომ ნათია რასაც ამბობს ეს მართალი არის რომ სამყაროს აღუქვათ ეს ხო მარტივია არა ისე როგორც არის არამედ როგორც ჩვენი აქმა არის ალბათ ჩვენი რუქებით როგორც ხედავთ რა ამიტომ თუ იმაში რაღაც მაღიზიანებს ის ადამიანი კი არ მაღიზიანებს ჩემში რა არის ისეთი რაც მასში მაღიზიანებს ეხა რა ვიცი ირა იქცევა ისე როგორც იქცევა თუ მე მისაქციაში რაღაც მაღიზიანებს ესე იგი ჩემში რაღაც არ მაქვს მიღებული ან რაღაც არის ესეთი რისი სერიოზული ის მჭირდება რა ხო შენშია პრობლემა შენშია პრობლემა რა ხო ყველაზე რა იქნება და რატომაც შეგეცვლება მე და მოკიდება ზუსტად რამდენჯერ მოხდარა ეგეთი რაღაც თქვენ თავს ჩემში ძალიან ბევრჯერ ძალიან ბევრჯერ თუ არის რამე კითხვების აი ეს არის რომლითაც მე შენშენი თავი მიყავს აი იმ პასუხამდე ну маниш хагинда втква майну ай рагас хо ეგეთი მოდელები არ არის მარტივი წვარი ციჩერატო დაუსვი და მიხვდები რომ სინამდვილეში შეგეკეთებინ ამას რომ აი მინდოდა რომ რაღაც გამეკეთებინა საქმე სინამდვილეში რატო აკეთებდი ამას იმიტომ რომ მე გამორჩენილიყავი კარგად სინამდვილეში რა გინდოდა მინდოდა რომ ჩემი თავისთვის დამერწმუნები და ესე ვთქვა დამიკიცებინა რომ ეს შემიძლია კიდე რატო აკეთებდი ამას სინამდვილეში იმიტომ რომ ბავშვობაში დედაჭირ მეუბნებოდა რომ რაღაცა. კიდე რატო აკეთებ სინამდვილეში? სინამდვილეს უკან რა დგას? და როდესაც მიხვდები, აი, აშიშვლებ და უკან თემ არის რომ ეს ყველაფერი იმიტომ მინდა გითხრათ რომ გონით ძალიან ადვილია რომ მოატყუოთ შენ თავი. ამიტომ თემ არის რომ უნდა იგრძნო ამას თუ არ რეზონირებს, იმბიქ რეზონანსაც ეძახიან რა, აი ხო, აი როდესაც აი რაღაცნაირად ფილოსოფიაში ლიმბიკ, ლიმბიკ. ანუ როდესაც რაღაცა შენში რეზონირებს მეორე მხარესთან, როდესაც რაღაცას აკეთებ, თან პრინციპში ეს განმარტებოდა, როგორც აი გრძნობ რა, აი ანდროიდის ხომ დამოუცხებელი არის ეს პასუხისგებელი ლიმბიკ სისტემა. ხო, ცხადია, რასაც ყველაფერი ეხა რომ მედიცინის დოქტორს მოვაყოლა ტვინამდე მივა. ეხა მე ამდენი ტვინის აგებულებები არ ვიცი და წადია რაღაც, მაგრამ თემა არის რომ რეები უნდა გავააქტიუროთ, რომ იმ ტვინს რაღაცები დავაჭიროთ. აბსოლუტურად ეგრეა და თუ ამას დასკვნა არ გაქვთ, ჯერ კიდე არ აქვს შენ თავს და სწორად ვიგებ. მე კიდე მგონი შეთქვა რომ თქვა რაღაცა ისწრება ჩემში არ მომწონდა და ისწრება გადავლახე ან და დღეს მართლაც მე არ მაქვს ისწრება, მაგრამ დამინახოს ადამიანი რომელსაც აქვს ისწრება და მაინც გაუგზავნე რომ დავფიქრდი, მაგრამ ნუ თორე შენ თავს გახსენებ. ზუსტად
ჩდება იქ რო შენის ნეგატიურობა არ გაწუხებს. აი გახარ ნეგატიური ხარ. და ერთი პრინციპი თუ კარგადი ხარ, გეკითხები მაგრამ რა გქონდი კრებადი რომ ძალიან მომწონს რო ეგეთია. და მე თვითონ არ გასწია. ყოველთვის ეს კი არ შეიძლება გაგვიზენებს ადამიანს, შეიძლება გაგვიზენებს ის რო ის განსხვავება კი ნაბეჟებს რაც მაგრამ ერთობა გაგექა. არ არის რეალური. ხო და ეგეც სკალაზე უწევს. ხო ანუ მინუსი და პლუსამდე. ანუ ფისება იმიტომ იწვევს ჩემში ემოციას, რომ ან არ მაქ, ან მაქ. არა მანდა მაინც მაქ. ხო, არა მანდა მაინც გაჩება, არ გახდა მაგიტო. ან შეიძლება რაღაც. ანუ იმის ნაკლებობა კი არა, იმის არ ქონდა თვითონ. გაღიზიანებს ყველაფერი, რაც გინდა და არ გაქვს, რაც ქონდა გადალახე და ეხა ვერ მიიღე და ისა, რაც ჭარბად გაქვს შეიძლება და არ გინდა რომ ქონდეს. რაც გაქვს და გვერდიდან დაიღებს ინტერესში. და შეიძლება შენნაირის დანახვა ხანდახან გაღიზიანებდეს, თუ გაქვს მეორე თემა, რომ მე უნდა ვიყო გამორჩეული მარტო რა და თავს ატყუებ, რომ ვითომ რაღაცა და მე მარტო მე უნდა ვიყო ეგეთი და სინამდვილეში. ყველა სიტუაციას ერქება რაღაცა. ხო და ხო ირა. ასეთ გაღიზიანებები ხანდახან არის თაგონებიდან გამომდინარე გაღიზიანებები, რომელიც გაცნობიერებულს კი აქვს. ვაფშე არის ეს ჯოხარის ისა ხელი ცეცოდნება, სადაც მე ვიცი ჩემ თავზე და სხვებმაც იციან. რაღაცები მე ვიცი ჩემ თავზე და სხვა მარიციან, რაღაცები სხვებმა იციან და მე არ ვიცი და რაღაცა არის, რაც არც მე ვიცი, არც სხვებმა იციან. ხო და ანუ რაღაცა ადგილებია, რომელიც ან იქ ჩდება, ანუ სხვა მიციან, მე არ ვიცი, ან მეც არ ვიცი, სხვებმაც არ იციან. თუ შენ იცი, გაცნობიერებული. ესეც არის, აი ეს ჰიროს ჯერნი არის სინამდვილეში, ანუ შენი მოგზაურობა, რომ შეიცნო მართლა შენი თავი და ამ შეცნობის დროს პრინციპში ჩემთვის შეცნობა მარტო ინტელექტუალური აქტი არ არის, იმიტომ რომ მოქმედებაში ვლინდება და ამიტომ მომწონს, როცა ხელსაც ვიყენებთ, იმიტომ რომ მოქმედება უკვე მარტო ტვინით არ გამოდის რა. კი. ირა და ხო. ხო, ანუ ცოტა სხვა პუნქტი გაიქონი ესეთი რაღაცა სხვა სიტუაციები, სადაც შეიძლება აფექტში ვქვა მოქცეული ხარ სხვანაირად ან რაღაცა როლში ვყოფილიყავ, ხო, მაგრამ მე რო გამოსულდობ რა ანალიზ ამის დროს, ვთქვათ, რამდენიმე პლეიერი თუ იყო იმ სიტუაციაში, ყველას ისე ვთქვათ, თავში მეტნა ჩემი თავი და იქამდე გამეანალიზებინა სიტუაცია, რომ თითოეული ამ პლეიერს ჭეშმარიტება მეცხარება. მოკლედ მოტივზე კი არ ამას საუბარი. ეს არის ძალიან მაგარი უნდა, რომელიც არის ძალიან შოვა, როგორც ჩემი თავს უნდა და ესენი ყველა ერთდროულად და ვერ მე მახსოვდეს ესეთ რაც შიში რო სადარი ჭეშმარიტება. ნატო ეს რა ყოველ თავში არა, იცი რომ დაგანიო. ის კი არა, რომ ყოველს მომართლებ ამ სიტუაციაში, არამედ ხვდები, რომ ანუ აბსურდულად ყოველს აქ თანაბრად უფლება რომ იარსებოს ეს ეს რაღაცა და ასეთი სიტუაცია მოხდეს და მაგიტომ შეიძლება კანონები, მაგიტომ არის ეს ნორმები, რომელიც გადის იმ ზღვარზე, როცა მე შენ გუნება ნაგნებ, მაგრამ სულიად თავის სხვა სამყაროში ეგეთი კანონებიც არ იქნება ალბათ და რა ვიცი, შენ გუნებითი ეთიკა თუ გაქვს, იმას რაცაც დაიცავ, ეგ იქნება ალბათ, რა ვიცი. ან ჩეშმარიტება აი ეს ლოგიკურ ჭეშმარიტებები არსებობს ალბათ, მაგრამ ის კითხვა რა არის, რომ ის რომ მოქმედებდა, ანუ აი ეს დაშვება, რომ ადამიანი ყოველთვის მოქმედებს რაც იმ სიტუაციაში ინფორმაცია იქიდან გამომდინარე თავისთვის სასარგებლოდ. ანუ ან ინფორმაცია აკლდა, ან აღზრდის რაღაცა ისინი აკლდა, არა თუ კი ვინმე დააზიანა, ანუ იშვიათი გადახრების გარდაო ამობენ, რომ ყველა ადამიანს თავის სიმართლე აქვს, ნამდვილად ეს სიმართლე თან არავის უმეტესად არავის აზიანო არ არის, უბრალოდ თავისთვის სასარგებლოა. და შეიძლება იყოს თვითონ შეიძლება შეიძლება საზიანო იყოს თუ მორალი არ არის. არა, სინდისის ამბავი სადარი მან. ხო და მან არის სინდისი რა, რეალურად. თავისთვის ჩემთვის სასარგებლო თუ ავტომატურად ნიშნავს, რომ თვითონ საზიანო არ უნდა იყოს, მაშინ ესე იგი მოქმედებს თვითონ არ დაუზიანებლად. ესე იგი ეს არის სინდისი? როგორ? ჯო სინდისი არის
ის მდგომარეობა, რომელიც განგასაზღვრინებს რეალურად ალბათ რა არის სწორი ქცევა, რა ვიცი. ხო და თუ არის სხვისთვის აზიანო, მაგრამ მე მასაზღვრილებს, რომ სწორი ქცევა, ანუ ამში დაჟე ეგეც ჭეშმარიტება არ არის რა, რომ ისე უნდა მოქმედო სხვისთვის აზიანო არ. ჩემთვის კი არ ჭეშმარიტება, მაგრამ ისე რომ გაიგო იმ ადამიანისთვის, აი რაღაცა შეიძლება აგიხსნას ძალიან თავისუფლად და ის გაიგო, რატო აკეთებს ამას. ისე რომ მარტო თავისთვის არის სასარგებლო, იმიტომ რომ ადამიანი ეგოისტურად მოქმედებს თავის სასარგებლოდ. ეს აუცილებელი პირობაა, და აუცილებელი პირობაა, რომ ადამიანი მოქმედებს აუცილებლად თავის სასარგებლოდ. კი, იმიტომ რომ ის სხვებს შეწირვაც კი არის რაღაცის ის, როდესაც შენ რაღაცას უთქვიცებ შენ თავს. უმეტეს შემთხვევაში ხა თუ არ არის აფექტი რა, როდესაც შენ გაშისუნარი გა არ ვიცი ძალიან ხმა ფილოსოფიაში ვარ შევა, ფსიქოლოგიაში ვარ შევა, აი ა ალბათ ეგრე არის. ხოდი ისე არ ვიცი, მაგრამ ჩემი განცდით ეგრე არის. მაგრამ თუ რაღაც რაც ჩემთვის არის კარგი ან მართალი თავთვის არ შეიძლება იყოს თუ იმ ფინა შეხედაგებსიანი ან ცხენი. ხო, მაშინ გამოდის რომ ჭეშმარიტება არ არსებობს. ხო. ამას ვაპარაკობ ამ დღეხარ, რომ არ არის ანის ხარე, ანის ხარე, ორივე მხარე და ორივე მხარე არსებობს. აი ხა ის ცელტი პროსი რომ გავაკეთოთ, ანუ ეს ტეტრაგრამა, ნახავთ, ისიც მართალია, ისიც მართალია. ორივე მართალია. არც ერთი არ არის მართალი. 6 და 9 ვიღაცისთვის საერთოდ არ არსებობს 6 და 9. ხო, რა, ეს მე დავიცვა რომ შეიძლება. აი ცა, როგორ როგორ დაიწყო არ არსებობს. ხო, არ არსებობს, არ არსებობს ქცევაში. ჩვენ ახლა რა ფორმაში? ცევაში ჩემარდება, მაგრამ შეიძლება. იმიტომ რომ შეშენია. ჩემარდება, ალბათ იბადება ჩემი აზრით სუბიექტურობაში. ის რაც ამდენია, ამდენი ადამიანის არის ინდივიდუალიზება. არა ფორმით, არა ქცევით, არა ის სუბიექტში რაც ბადებს რაღაცას, ისა შენი არცი რაც არის, შეიძლება. ისა ყველაში ერთნაირი და ისა ჩემარდება. ის გამოხატულება ну შეიძლება ერთმა 6-იანი და დაწეროს 3-იანი და ეს ჩემარდება. ხო, მაგრამ თუ კი ჩემარდება რომელიც ერთი დაიჯერა სხვაში, გამოგვლინებაში სხვადასხვაგვარად აღიქოს. არა, და თუ ის უცნობია, როგორ შეიძლება სხვადასხვაგვარად აღიქონდეს ერთი დაიჯერა ამას? ماشي, რა პონადაიეთ ჭეშმარიტება? ანუ შენ ჩემში ჭეშმარიტება და შენში ჭეშმარიტება, თუ ერთი დაიჯერია. და თუ მას ჭეშმარიტება იმას ნიშნავს, რომ ერთია რა, ახმის ერთიანობაც კი არის. ფორმით განსხვავდება. ماشي, რაღაც სიტუაციებს სხვადასხვაგვარად რატო აღიქო? ის ჭეშმარიტება არა, თუ ჭეშმარიტება არის აღმქმელი. ჭეშმარიტება აღმქმელი არა, ჭეშმარიტება ობიექტი და სუბიექტი არ არის. სუბიექტს თავისუფლება აქვს და უკვე პირველივე აღქმაში სუბიექტური არის ის. ხო, ანუ ჭეშმარიტება არც არაფერში არ ანუ ჭეშმარიტება არ აღიქმება. არც აღიქმება და არც აღიქმებს რა. ეს ჭეშმარიტება როგორც ესეთი ობიექტი ობიექტურად არსებობს, მაგრამ თუ ეს აღქმელი არის სუბიექტური პირველივე ინსტანციაზე ჭეშმარიტების აღქმა შეუძლებელი ყოფილას არის. ხო, სუბიექტური ყოველ შემთხვევაში. აღქმა კი არ შესაძლებელი ინტერპრეტაციას აკეთებს, როგორც კი ამან აღიქვა და მე ნუ რამჟობა გაქმას ჩვენ თუ მივიტანთ რომ აღქმა ინტერპრეტაციის გარეშე არაფერს არ ნიშნავს, მაშინ აღქმა აი ანუ ეგ მე ეს აღიქვი და აღქმა შეიძლება იყოს პლანის ერთ-ერთი. მე? მაგრამ შესვანებით ჩვენამდე მოტანა ამას ეხა ხო უნდა გამოხატო. მაგრამ უკვე სერიოზულად სუბიექტური ხარ. ნებისმიერ შემთხვევაში გამოხატულება არის სუბიექტური. მაგალითს მოვიყვან რა. ამაგეთ მე და შენ ორივე მოგისმინოთ მუსიკა ერთი და იგივე, კონცერტზე წავიდეთ რა. და აი მე და შენმა დაჟრიალებამ შეიძლება ძალიან ახლო იყოს ერთმანეთთან, როგორ დაგაჟრიალო შენ და როგორ დამაჟრიალო მე. კი ბატონო. მაგრამ შენ რო დაწერო ერთი აბზაცის სტატია ხვალინდელ გაზეთში რა მოისმინე და მე რო დავწერო რა მოისმინე ის გაცილებით მეტი განსხვავებული ხარ. დიდი ფორმი, სუ შინაარსი. არა, მაგრამ აქ იყო საუბარი, იმიტომ რომ ფორმით მესმის. მე შეიძლება დავწერო, რომ შემი ისე რა ქვია, სიტყვიერად შევამკო და შენ სხვანაირად, მაგრამ შინაარსი ხო ერთი თემა, მაგრამ აქ ჩვენ სხვა რაღაცაზე ვსაუბრობთ, რომ ობიექტი თუ არსებობს, როგორც ესეთი ჭეშმარიტება და იმ ობიექტის აღქმის ან შეფასების პირველივე ინსტანციაზე სუბიექტურობა არის ჩართული და ჭეშმარიტების ჩვენთვის, ჭეშმარიტების ასე რომ ვთქვათ, საზომი თუ რა ვიცი, არ ვიცი, რაღაც დანიშნულება არის აღქმა. ამ შემთხვევაში გამოდის რომ ის არსებობს, მაგრამ ყველაფერი დანიშნულია. ყველა აღქმა სუბიექტურია. და მაშინ ჩვენთვის უკვე არ არსებობს სუბიექტურობა. ხო, არის რა, ოხამ ფაქტიკას გააკეთა აქტიურად. აი თავიდან შე რომ გადიხარ უკან და როგორც ნაბუდა წელი რომ შემოქიხარ. როგორც კი შენ პირველ როლში შესულ ან კონ მაშაკია. ну рацар ხო შესულ რაღაცა ჯიგას რო კოლის მე კიდე ეს კომენტი თუ კადრო გადიხარ და იმას რო აკვირდები და კიდე რო გადიხარ რეალურად
ოხა, რასაც აკეთებს, არის რომ ის ობიექტურთან გადის, ანუ ის ცდილობს რომ ობიექტი ემოციებისგან დაცალოს. ხო, ანუ სუბიექტური წინ რჩება და უფრო ობიექტური არის, უფრო უკან წინ უყურებს. ანუ თლა ნაბუდაწელი ვინც არის? ანუ მაქამდები ვალთ, ანუ ეგ არის, ის ლაპარაკობს უბრალოდ რაღაცა თლა და ბოლოს რა არის? ხდები, ანუ მანდ განსაზღვრე, მე მივხვდი რასაც აკეთებს და ეგ ის არის რა, მაგრამ მანდ არ არსებობს, ანუ საზომი არ არსებობს, რომ ეს თლად სუბიექტურია, მაინც თუ ობიექტია. ჩემ პირად იმას გეტყვით, ხო? ახსნა შემიძლია ესე იგი მე მაგ აბსოლუტურ ჭეშმარიტებას გუცხად ვიძახი, რომ ამ წუთას არ ვეძებ. ანუ მე ვეძებ რას მეუბნება ის, რომელიც ჩემი რაღაცა ჭეშმარიტება თუ სული თუ ესენს რაღაცა რაც არის, რა ქვია იმას, ამ წუთას რას მეუბნება, თუ იმაში ვწმუნდები რაღაცნაირად, აი ამ რაღაცა ტექნიკებით ამას, მე მაგის მიხედვით მოძრავ. ანუ იმის გადამოწმება ძალიან რთულია, ისასაც მეუბნება ჩემთვის რამდენ ფილტრიანი მოწოდებულია რა. მე როგორც მივხვდი, ხა ეს ტექნიკები რეალურად გეხმარება პირველ შენ ვინც გეხარდა ხარ სუბიექტი, იმას გეხმარება, ხო ესე? ანუ თავარი მიზანი ხო ეგ არის, რომ იდეაში ცხოვრო. ანუ ჩემთვის ხა მიზანი არის, რომ ამ ესენსმა მე ვიტყვი ამ ტექნიკების, ხო, ჩემი აზრი არის, რომ ამ არსმა, რომელიც ჩემში არის, სრულად მე რო ვიძახი, რომ მინდა რომ ვიცხოვრო, ეხლა რომ მკითხო, ეხლა ყველას და ისოთ მკითხოს, ყველაზე მეტად რა გინდათ, რა გინდათ ამ ცხოვრებაში? ისე რომ არაფერი მინდოდეს. ჰა, ყველამ თქვენ მითქვით რა. თქვენ თუ გინდა ჩუმათქვით, თუ გინდა ხმომაკვა. Ну თქვით. ხო. ან ამ წუთას თქვათ, ან მე სხვადასხვა დროს შეიძლება სხვადასხვა პასუხი, მაგრამ ჩემი ერთი პასუხი არის ხოლმე, რომ ჩემი ნამდვილი მე ვიცხოვრო. ეგ ნიშნავს, რომ იმ არსმა თავის რეალი, ანუ კი არ ვიზახი, რომ მარტო ის იყოს რა, ანუ ვიცხოვრო, ნიშნავს, რომ თან შეულადეთ იმ პირველმა უნდა იმოქმედოს. ეგ ნიშნავს, რომ როგორ მოვახე, ხო, რომ ვიყო მოქმედებაში და ვიყო კონტაქტში იმასთან, რომელმაც უნდა თავი რეალიზება გააკეთოს. და არაპირიქით, ვიყო ფორმაში, რომელმაც უნდა თავს მოახვიოს არს რა გააკეთო. ისა, აი ეს ვერ გააკეთებს ვერაფერს, მაგრამ დაკარგოს ესა და შენ იმოქმედო კუნთებით მარტო, რა რეალურად. ხო, ეგ იმას ისაა, რომ შენ იმიტომ ხო, მაგრამ შენ პრობლემა გაქვს და ის წვიტა რა? არა, იმას ვერ ვაზრებ. ამ ნაწილში ვერ გეთამაშე. ის მე რო გადავაკეთე, ის ისეთი რა არის? შენ როგორ წესი? ახლა ვიცი. მე დაჟე არაფერს არ ვაკეთებ, რაც აქამდე ფილტრები ჩაგილავი გავწერ, ხო? ერთადერთი ეს მე ვარ და ამ სუ. ბოლო რა. ეი ბოლო ტოჩკა რა, ჯორნის ბოლო რა. ამ სქემით არის რა, გააცნობიერე უკან მიდიხარ. ეს არის ცხოვრებისეული ერთი ჯერი. შეგვიძლია. ეს პორტის გარდა ჩემთვის არის ფედერაციული ეს ჯერი, ყოველ ჯერზე და ყოველ ჯერზე არის გააცნობიერე უკან მოვიტანე გავფართოვდი. კიდე გააცნობიერე გავფართოვდი. სადამდე ცხოვრობ, სადამდე ჩემი გულისცემების რაოდენობა მეყოფა, იქამდე შევეცდები რომ ამოვიტანო ის რაღაც მიზანია. დაუშვათ შენ გამოიგონოს ისეთი წამალი რომ გულისცემების რაოდენობა სულა და არ ხტები. სიტყვაზე ჰიპოთეტიკურად. მაშინ უცხო შემეცნებაში ვარ და ის რა ჩემი მოცემულობა არის იმას. უცხო შემეცნება ხარ შენ? ხო. ანუ შენ ვამბობ რომ ჩემი მიზანი არის ის რომ მე ვიყო ის რაც მართლა ვარ, შენ ხარ ისე იგი უცხოთი შემეცნება. უცხოთი შემეცნება კი არ ვარ, ის არსი ვარ. ვიდიო ის არის ხო? უცხოთი შემეცნება არის ფიზიკისა და ამას შორის კონტაქტი. ზუსტად რა შეფარქვია და როგორ სუბიექტი და ობიექტი შორის დაცარა ჯანი. შენ რა გვიწაკი ამ ტექნიკებს რაღაცებს როგორ შეიძლება და ესე იგი. მაგრამ შენ რა გახდები? შენ გაგიქვი ეგ რა რომელიც ვერასოდეს არ გამხდარა. არა, მე უბრალოდ ერთადერთი დაშემოსავალი ვიყავი, ხა იმ ხელავსაც რა შესაძლებლობებია. იმის შემეცნებისთვის დიდი დრო ჭირდება, ალბათ რომ იხდე რეალურად ჩემი რა, მაგრამ ყოველი ნაბიჯი რომელსაც აკეთებ, უფრო და უფრო გაფართოვებს და თუ ამას მართლა მოსმენით აკეთებ და ვიღაცის დაკვეთით არა, აკეთებ უფრო მეტი განცდა და თქო შენ ცხოვრო და რა ვიღაცის ხოლმე. შენ ფაქტობრივად ამით მოგდები ის რომ ის წერტილი რომელიც ტრანსფორმაციას ის შენ ამით მოხდრო ის რომ ის რომელიც იწევს ტრანსფორმაციას ხარო რაც არის ეს არ არის რაც გარდან მოტანილი რაღაცა თეორია ეს არ არის რაც რაღაცა ჯანდება და რელიგია ეს არ არის რა თქმა უნდა ფუნდამენტალური ყველაფერი რაც ლაპარაკი ეს არის ის რაღაც ჩემში იცის რაღაც ლიმბური და რაღაც არ არის მაგრამ რაღაც
რაღაცა მიცის რა არის მართალი. და იქ რო მოვიპოვო რა მიცის მართალი, მე უნდა ჯერ მოუშვა კონტინენტი. უნდა გავიგე ჩემს თავს გარშემო. გარდა რომ დავაკვირდები იმასაც ოდენობა რა. კი, რაზედაც აი რასაც ჩემს ყოველდღიურ რამაზე. ხო, უფრო ესე იგი სტრუქტურულ ფსიქოლოგიურ რაღაცა თან ტექნიკა. ხო, ეს კარგი. ხო, ნაცნობი რაღაცა პრაქტიკული მომენტი როგორ ჩილა თუ შეიძლება ადამიანი როლში ჩააგდეს. კიდე ბევრი არის რა და რაღაც აუ ნინა ძალიან საინტერესოა. ისე ისე დავძაბეთ თავიდან რომ მიხედავთ რა გა ან თუ თქვა უნდა გადრასელი თქო და უნდა გადაგვრიო ყველაო და მე თქვი თქვენი გადარევა ხალხო. არა გადაგვრიე თქვენ. ისე მანქორებზე მე ზოგადად ჩემწოლის ბოლო პერიოდი მე ცოტა ეთმობა აი ამ მანქორების და ლინკების გაუქმებას რომ ძალიან არ ჩაბეჭდები რა უბრალოდ აი ამ იარლიყების მოცილებას რომ რა არის კარგი რა არის ცუდი რა არის სწორი რა არის სწორი და ამ პროცესში ხანდახან საყრდენ არ გავყავდი ანუ მარტო ჩემში რაც ჩემზე მეტია მაგის მედა სამწუხაროდ ალბათ მოვადრო როცა მაგის მედა დავშვები და ალბათ სამწუხაროდ რომელიც ყოველაში ეს არის რა ქვია ძალიან მაღალი ეტაპია მანამდე ჭირდება ხოლმე რაღაცა აი ეს იარლიყები მაგრამ მეორე მხრივ სულ ჩემი თავი ებრძვის შემთხვევას რომ დაივიწყე ეს იარლიყები იმიტომ რომ ეს იარლიყები შენ პირიქით ხელს გიშლის აი განვითარების მაღალ ეტაპამდე მისასვლელად და ეს ანქორ ანუ ეს ხო არ იქნება რაღაც მომენტში ხელის შემშლელი იმისთვის რომ შენ პირიქით შენ თვითონ იგონებ რაღაცა იარლიყებს და ამ იარლიყებით სწორ და არასწორ და კარგად სულს არჩევ. კი, ოღონდ ახლა უნდა განვსვავდო ეს ანქორ რასაც მეძახი ეს არის გაცნობიერე მე თვითონ რომ გავაცნობიერე რომ ეს ემოცია კარგი იყო ჩემთვის იმისი დამახსოვრება არის სეილეზი არის და რეალურად თუ მოგეწონა თუ არ მოგინდება ამას არ გააქტიურებ ანუ ავტომატური სტერეოტიპი არ არის აი ეს ამქორი რასაც ვამბობდი ის რასაც შეიძლება სტერეოტიპებია რომელიც იმდენად ჩამშდარია რომ ავტომატურ რეაქციაში პირდაპირ სტრუქტურას მოქმედებს ეგრევე რა დაინახე ესეთი ესეთი ეს არის ახლა რასაც ვიზახით ეს ამქორი ეს არის რომ მე მაგალითად ისტონიორის რო გამოდი და სანამ გავდიან ასე ხტის დიჟი იფიქე დიჟეს კაცი ამ მდგომარეობას შეყავს თავის თავი მოქმედებით რომ თავის ენერგიას დის ცენის რაღაცას იქნის სტეიტის მდგომარეობა ძირთადად ამქორი არის რომ ჩვენ ხო ვამბობთ რომ თუ განწყობა ქმნის მდგომარეობას მდგომარეობა ქმნის განწყობასაც ანუ საუბარი არის სტეიტებს ეძახიან რა სტეიტში უნდა ჩაიგდო თავი რომ მაქსიმალურად პროდუქტიული იყო ან მაქსიმალურად ბედნიერებს დაატრიგე. ტრიგერებია რა რეალურად. შენასაც ამბობ ის პირველი ნაწილი, ის იყო ძალიან კიდე საინტერესო, რომ როდესაც ამებს ვიშოვებთ, კარგავთ რაღაცა იმას, ხო? და მან მე რასაც აი ეს მეოთხეფიანი რომ მინდოდა გავაკეთებინა ეგარი რომ მან თემა არის განაყოლაფრისგან თავისუფლები. პროსტა შემომაგ ჩემს თავში მაინ გადაწყვეტილება, რომ გასაშვებია ყველანაირი აზრი. ანუ მაგალითად შეიძლება დავიჯერო, რომ რა ქვია, ცისფერთვალები ლამაზია, მაგრამ ასევე ზუსტად იგივენაირია, ვიჯერებ, რომ ცისფერთვალები უშიოა, ვიჯერებ, რომ ორივე ლამაზია და ლამაზია და უშინოც არის და ვიჯერებ, რომ საერთოდ არც ერთი მოსაზრება მე არ მაქვს რა. ანუ ის თქმი და იცი რომ ე ამა შეიძლება გადაგრიოს, მაგრამ ერთხელ მომგომარეობას შეყვა, იმიტომ რომ ვაფშე გეშლება რაღაცა. და ყველაზე კარგი რომელია? და თემა რა არის? ცნობიერად უნდა აირჩიო მე. ცნობიერად უნდა აირჩიო. ანუ გამოდიხარ ყრეობიდან, რომ გინდა თუ არა ეს უნდა გჯეროდეს. და ეს არის და რასერჩი. ასეთი არის მართალი. ანუ აბსურდ, აბსურდში. ანუ ლამაზი და ეს მე რა არის? ეს გავაკეთე ჩასერე რომოა ყველა. აკრო დადგები და იძახი რომ ახლა რომ მოგვიყვა შეიძლება განსაცდო. არა, არ მოგვიყვა. არ მოგვიყვა. ხო, შემდეგ შეგვიყვა. მაგრამ კეთილად მინებო, ერთი ისე მაქვს, რომ შემდეგზე უკვე შეთანხმებული ვარ იმასთან, რომ რამე მაგობობას. მაგრამ ისე იგი შემდეგის შემდეგი იყოს თუ ხო, დედა. ხო. ხო, ხო. გამოვა. კაუშიკი. ბოდიში. კარგი იყო. კარგი იყო.
რამე.